მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეთერშია ტელეკომპანია „ქართული“, საავტორო გადაცემით „პოლიტიკური თერმომეტრი“. საურ ნაჩხებიასთან ერთად. დღეიდან არჩევნებამდე შეიძლება არჩევნების შემდეგ ჩვენი გადაცემის ფორმატი იცვლება. დასვლად ერთისა, გადაცემაში მეყოლება ორი სტუმარი, რომლაც შეიძლება მეტმა ანალიტიკოსმა, ექსპერტმა თუ პოლიტოლოგმა გამოთქვას საკუთარი აზრი სოფლიოში და საქართველოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. საქართველოში პროცესები ელვისის სწრაფად რომ შეიცვლება და ეს უკვე მოახლოებულია, თითოეული ჩვენგანი საკუთარ თავზე იგრძნობს. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა ვიყოთ ფხიზლად, რომ რაც შეიძლება მეტი მხარდაჭერით და ერთობით შევძლოთ გავანეიტრალოთ ის საფრთხე, რომელიც აშკარად მოდის მეხუთე კოლონისგან და ვინ უჭერს ამას მხარს, ალბათ შეხსენება არ დაგჭირდებათ. ამის დასტურია თუნდაც ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს გაფრთხილება საკუთარი მოქალაქეებისა. მოგახსენ ციტირებას. მოგიწოდებთ გამოიჩინოთ სიფრთხილე საქართველოში 26 ოქტომბრის არჩევნებთან დაკავშირებით. დიდი მასების შესაძლო შეკრების ან საპროტესტო აქციების მიმართ. რას ნიშნავს ეს? ეს არამარტო საკუთარი მოქალაქეების გაფრთხილება, არამედ საქართველოს მოსახლეობის გაფრთხილებაც, რომ 26 ოქტომბერს და 26 ოქტომბრის შემდეგ საქართველოში მზადდება დაპირისპირება, შეიძლება ასე ითქვას, სამოქალაქო დაპირისპირება, რომელსაც შეიძლება უმძიმესი შედეგები მოხდეს. არადა მთელი 30 წელი გვეგონა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს სტრატეგიული პარტნიორია. ეს ის ამერიკა, რომელმაც 92 წლის იანვარში აქტიური მონაწილეობა მიიღო ეროვნული ხელისუფლების დამხობაში. ეს ის ამერიკა, რომელმაც 2003 წლის ხავერდოვანი რევოლუცია მოახდინა. და ეს ის ამერიკა, რომელმაც სოფლიოს ათეულობით ქვეყანაში ხავერდოვანი რევოლუციები მოახდინა. აქედან გამომდინარე, არაფერია გამორიცხული, თუ რა თქმა უნდა, ერთსულ და ერთხელს არ შევიკრებით და რაც მთავარია, საკუთარ ნებას არ დავაფიქსირებთ, რომ საქართველო ახალ არეულობას არ დაუშვებს. მოგესალმებით ბატონებო, დღევანდელი გადაცემის სტუმრები გახლავთ ბატონი თემურ მაისურაძე, ყოფილი პარლამენტარი, პროფესორი, ანალიტიკოსი, ბატონი ნასხედა დაბუაშვილი, ეკონომიკის დოქტორი, ანალიტიკოსი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. დღეს ჩვენ ძალიან მძიმე თემებზე გვექნება საუბარი, თუმცა ამის აუცილებლობას თითოეული ჩვენგანი გვგზნობთ. ბატონო თემურ, პირველი კითხვით თქვენთან მიქნები. აი, რას ნიშნავს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ესე გაფრთხილება საკუთარი მოქალაქეების მიმართ? რა განსაცდელი წინაშე შეიძლება დადგეს ქვეყანა არჩევნების დღეს და არჩევნების შემდეგ და საერთოდ როგორ უნდა ავიცილოთ თავიდან ეს გამოწვევა? კი ბატონო, დიდი მადლობა მოწვევისთვის, ბატონ ზაურ. ბატონას კიდევ მოგესალმებით, მესალმებით ტელემაყურებელს. თქვენ შესავალში კარგად გამარტეთ, სად არის რომ თქვენ ძაღლის თავი დამარხული. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გააკეთა ეს გაფრთხილება, იმიტომ რომ ის წამსვლელია ბაბანგზე, თუ საარჩევნო პროცესებში არჩევნების შემდეგ შედეგი არ დადგა, სადაც ქართული ოცნება ვერ აიღებს პირობითად უმრავლესობას, ანუ მათი ამოცანაა ქართული ოცნებას არ ქონდეს უმრავლესობა. თუ ეს შესაძლებელი ვერ გახდა, მაშინ მზად არის ქვეყანაში დაიწყოს არეულობის პროვოცირება. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, მე აი ამის კონტრო კმედებას მემაჩნია, რომ საქართველოს ხელისუფლება უნდა გააკეთოს წინასწარი განცხადება. მე ვიყო პრემიერ-მინისტრი, გავაკეთებდი ხოლმე ესეთ განცხადებას, რომ ნებისმიერი ექსპერტის თუ დამკვირვებლის განცხადება, რომელიც არ ეყრდნობა კონკრეტულ მტკიცებულებებს არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით, ითვლება არალეგიტიმურად მტკიცებულების გარეშე და ამას მოყოლილი ნებისმიერი ქუჩაში გამოსვლა იქნება ადგილზევე და მომენტალურად დაკვეთილი. ყოველგვარი, ესე იგი, გაყალბების საკითხი განიხილება მხოლოდ მტკიცებულებებთან თანხლებაში. ყველა სხვა შემთხვევაში ყველა პროტესტი იქნება აღკვეთილი საწყისავე ეტაპზე. აი ამ განცხადებას გავიმეორებდი ყოველ დღე ტელევიზიით. იცოდნენ, რომ საქართველოში ამის გაკეთება შეუძლებელია. სწორი და აუცილებელი რეკომენდაცია უნდა გაითვალისწინოს ხელისუფლებამ, თუ ამაზე არ ფიქრობს ყოველ შემთხვევაში, სადღეისოდ.
კი, ჩვენ ვიცით რომ გადატრიალებები დაშენ ხდება ორ შემთხვევაში, ხო? ერთი შემთხვევა არის, როდესაც ხელისუფლება მოსყიდულია, კიდევ კარგი ხელისუფლება აღარ აქვს, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა იყო აბსოლუტურად მოსყიდული ხელისუფლება, რომელიც ყველაფერს აკეთებდა რა დასავლეთს უნდა და მეორე შემთხვევა თუ შენ არ ყავს მოსყიდული ხელისუფლება, მაშინ მეორე ვარიანტი რჩება, არასამთავრობო ორგანიზაციების მეშვეობით უნდა შექმნა ისეთი კრიტიკული მასა, რომელიც საკმარისი იქნება ის, რომ გადატრიალება მოახდინო, ისეთი როგორც იყო 2003 წელს საქართველოში და ისეთი როგორც იყო 2014 წელს უკრაინაში. ანუ აი ამის ამოტრიალება უნდა და რადგან მოსახლეობის ძალიან მცირე ნაწილია მაგჭკუაზე, რომელსაც საფეხზე მიაჩნია რომ უნდა იდგეს, ну, მოდი ესე ვთქვა, ჩემთვის გავგებარი ღირებულებებისთვის აბსოლუტურად ჩემთვის არ არსებობს. მე ვიცი გერმანული ღირებულებები, მე ვიცი ფრანგული ღირებულებები, ინგლისის დაშლები, მაგრამ საერთო ევროკავშირის ღირებულებები ჩემთვის აბსოლუტურად არსებობს და გავგებარია, თუ რომელიმე ევროკავშირის ქვეყანას უნდა საქართველოსთან თანამშრომლობა ეკონომიკის მიმართ კი ბატონო, მეცნიერების მიმართ კი ბატონო, ამისთვის შემოტენვა ბოდიშის გამოთქმაზე ჩემი ეროვნული ღირებულებების გაბათილების სანაცვლოდ აბსოლუტურად გაუგებარი ღირებულებები, ბჭყალებში ვამბობ კიდეს, ეს არ არის ღირებულება, ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელია. პრობლემა არის ხოლმე ახალგაზრდულ იმ ნაწილში, რომელსაც 30 წლის განმავლობაში, სხვა შორის ხელისუფლებას და არახელისუფლებას, 30 წლის განმავლობაში უნერგავდნენ ილუზორულ სამოთხეს ევროკავშირის სახით, სადაც იქნებოდა მათი ყველა ოცნება ასრულებული. აი ამან გამოიწვია ის, რომ დღეს უჭირს ხელისუფლებას ამ ნაწილში, საზოგადოების ამ ნაწილში ლოგიკური ხელისუფლება ბევრ რამეში უჭირს, ნაჩვენის პროპაგანდაში უჭირს, ხო, მსჯელობისთვის შემოიტანოს ისეთი საკითხები, რომ საზოგადოება დაფიქრდეს. არის მეორე ნაწილი საზოგადოების, ჩემი ასაკის მაგალითად, რომელსაც ყველაფერი კარგად ესმის, მაგრამ იმის შიშული რეალიზებულია რომელიღაც არასამთავრობო ორგანიზაციაში ანწასულია ევროპაში, შესაბამისად მისი კეთილდღეობა დამოკიდებულია აი ამ ურთიერთობებზე და მე ყოველთვის ვამბობდი და დღესაც ვამბობ, არანაირ ევროვიზებში, არანაირ თავისუფალ მიმოსვლაში არ გაიცვლება სახელმწიფო და სამშობლო. ეს არის აი როგორ გითხრათ, ყველაზე იაფი რამ რაც შეიძლება აი ძაღლიც რომ ეგეთ ძვალზე რომ პირს არ გაისვლებს, ეგეთი გადმოგდებული ძვალია და მე ფიქრობ რომ საზოგადოების დიდ ნაწილს ეს ესმის. ბატონო ნასი, თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად სერიოზულია გამოწვევა, რამდენად სერიოზული გასასწრელი წინაშე დგას ქვეყანა და რამდენად არის მზად სახელმწიფო ამ შემთხვევაში ხელისუფლება წარმოადგენს სახელმწიფოს, რომ აკვეთოს ეს მოსალოდნელი რეციდივები? ბატონო ზაური, რამდენად სერიოზულია, უფრო სერიოზულები აღარ შეიძლება რომ იყოს. ამერიკის რჩევები თავიანთ მოქალაქეების მიმართ იმის გამო რომ ამერიკის რჩევებს ითვალისწინებს სოფლიოს მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილი, უდიდესი უმრავლესობა, პრაქტიკულად მთელ სოფლიოს უცხრელობა არ ჩაფიდეს საქართველოში. ეს პრაქტიკულად პირდაპირი დარტყმა შენი ტურიზმის და იმიჯზე, საერთოდ როგორც ტურიზმისა და იმიჯზე და ერთ-ერთი ძირითადია მთავარი არა, მაგრამ ერთ-ერთი წყარო, სერიოზული წყარო, რომ ჩვენთან ვალუტა შემოდის და კიდე რაღაცნაირად არსებობს, ტურიზმიც არის. план გადამაგის ახლა ამერიკის შეერთებული შტატების საერთოდ თუ ვინმე ურჩევა არავის არ პატიოს, მე რაღაც უგულდები და რასაც უყურებ მთელი ამ ისტორიების განმავლობაში, არავის არ პატიოს ყველას გადაყენებას უკეთებს, იმიტომ რომ ეგ გადაყენება არ ქვია, ამოტრიალებას, ამოტრიალებას გადაგდებას, ჯერ შესთავაზეთ გადამდგარი ყნება, მაგრამ უარ გადადგენენ, ახლა ამოტრიალებას უკეთებენ. ну да ეს უკვე პრაქტიკულად რეალური სახეა, თუმცა ამერიკა ვერაფერს ვერ გახდება ჩვენი მოსახლეობის გარეშე და მაგრამ ამ მოსახლეობასთანაც არ მიდის შესაბამისი მუშაობა. ახლა უნდა მიდიოდეს ძალიან აქტიური მუშაობა და მზადდებოდეს იმისათვის, არამხოლოდ არჩევნებისათვის, არამედ არჩევნების შემდგომი პერიოდისათვის. რა მოხდება და როგორ იქნება. ახლა ჩვენ ახალგაზრდობაზე ლაპარაკობთ და თუ დავაკვირდებ და საინტერესო რაღაცა მოხდა. აი როგორც კი ამერიკამ ჩვენი ახალგაზრდობა გამოზარდა თავის პროგრამების მიხედვით, რომ გადავაუროთ თვალი, 90-იანებში იწყება მაგათი პროგრამებისთვის განსაკუთრებით ძლიერდება გასული საუკუნის 90-იანი წლების ბოლოს. პრაქტიკულად გამოზარდა ახალი თაობა, უკვე სათავისო თაობა თავიანთი პროგრამებით და ამის შემდგომ იწყება უკვე აქტიური ზეწოლა ამერიკისა ჩვენზე. და ზუსტად იმ ახალგაზრდების ხარდაჭერით. და ახლა ნებისმიერი ახალგაზრდა რო გააჩნდა, რო ესაუბრები ნებისმიერ ახალგაზრდას, იმის გამო უნდა ეს ევროპა და იმის გამო უნდა ამერიკა რომ პერსპექტივას ვერ ხედავს საქართველოში. ვინ უნდა გაუჩინოს ეს პერსპექტივა?
ეს კი პერსპექტივა უნდა გაუჩნდეს ხელისუფალმა და ხელისუფალმა იმდენად არა. ხელისუფალმა უნდა შექმნას ჭკვიანი ხალხის ექსპერტების ის და აი მათმა უნდა დაამუშავონ პროგრამები და ანუ სისტემა შეგასეთი. სისტემა და ისეთნაირი პროგრამები უნდა დაამუშავონ ხელისუფლებას ხელისუფლებოდეს ეს იმის განხორციელება. ანუ არსებული რეალობი და გამომდინარე უნდა დაამუშავონ ეს შესაბამისი პროგრამები. მეცინა გადაცემაში ვთქვი რომ არანაირი პროგრამები არ არსებობს ახალგაზრდა ოჯახების ხელშეწყობის ჩვენთან. არანაირი პროგრამები არ არსებობს დასაქმებისა. რა რომიდიხარ ამაზე ვისმეს ელაპარაკები ხელისუფლებიდან გეუბნებიან აგერ არის ის ფონდი აგერ არის ეს ფონდი მილი აიღე კრედიტი მიხვალდა იქ ისეთ რაღაცებს გავჩი მაგალითად მე ვიყავი მისული 150000 მინიმალური არის 150000 მაშინ ხელშეხლა არის როგორ არის მაგა წლების წინ იყვედი 7 წლის უკვე 150000 ლარი უნდა იყო მინიმალური თუ დოლარი ვითხოს რაღაც მაგას უნდა იყო მინიმალური თანხაო და აქედან 30%ია 40000-50000 დოლარი ბიზნესში ჩადო ბევრი გეგმულობა საქართველოს ეგეთი ხალხს და ან ახალგაზრდას აიდა უნდა იყოს ის 30-40000 დოლარი მამიჯიბი და თუ რანაირად. ბატონო, ეს არის პრობლემები, ეს არის პრობლემა. მოდი ჩვენ ვილაპარაკოთ სადღეისო პრობლემებზე. მე მაგალითად მიმაჩნია რომ ყოველგვარი პირობის გარეშე უნდა შეუწყო ხელი ახალგაზრდა იქნება თუ განსაკუთრებით ახალგაზრდებს. თუ იმას აქვს რაიმე განხორციელება დიდია რომ პროდუქციას გამოუშვებს რეალურ პროდუქტს. იმას უნდა შეუწყო ხელი. ყველამაერად უნდა შეუწყო. ფულითაც არავით არის საწყისის თანხა და არავით არის სარუნდაებას. ერთადერთი კრიტერიუმი უნდა იყოს დახმარებისა, რომ იმას შეუძლია რეალურად შექმნას პროდუქტი. რეალური პროდუქტი. ბატონ თემურ, ესე იგი, დამეთანხმებით, რომ ხელისუფლების ამოყირავებისთვის ემზადებიან. ეს უკვე გაცხადდა საზოგადოდ და სხვადასხვა ეს დაიწყო მას შემდეგაც, რაც ესე იგი ქართულმა უცხოებამ ახალი ინიციატივები არამარტო გააჩქარა, არამედ ესე იგი გადადგა პრაქტიკული ნაბიჯები გულისხმობ განსაკუთრებით ბოლო ორგანოს. ეს არის LGBT პროპაგანდის აკრძალვა, სხვანაირად მაგას კი ოჯახური ღირებულების და არასრულთა დაცვის სახეთ კანონი და მეორე არის ეკლესიური გამჯობალების კანონი, ხო? ესე იგი, რომელიც დასავლეთ ხელში გააჩქარა. ამბობენ რომ ამერიკა, ანუ კოლექტიური დასავლეთი ამას ბიზნეს არაბატიებს, ანუ ამ მოხრობას არაბატიებს. თქვენი საზრით, რამდენად შესაძლებელია რომ საქართველოს დღევანდელმა ხელისუფლებამ ბიზნა ივანიშვილის მეტაურობის შეიძლება თქვას გადადგა ეს ნაბიჯი რაღაც გარკვეული გარანტიების გარეშე. შეიძლება თქვა არსებობდეს გარანტორი ამ შემთხვევაში, რომელიც საჭიროების შემთხვევაში ღერში დაუდგება საქართველოს. კი ბატონო, მე ასე ვიტყოდე რომ საქართველოსში წლების მანძილზე, ათეულობით წლების მანძილზე შეიძლება ითქვას რომ საერთაშორისო შეთანხმებები და სხვადასხვა ქვეყნებთან მოლაპარაკებები მხოლოდ და მხოლოდ სტრასბურგის და საერთაშორისო ფორმატებში ჰქონდა რიტყვა ლიმიტირებული. ანუ მათ გარეშე საქართველოს არ შეეძლო სხვადასხვა ქვეყნებთან ეწარმოებინა რაღაც მოლაპარაკებები. სულ რაღაც ბოლო წელიწადნახევრი, ორი წელიწადი უკვე რაღაც რაღაცები გავგით, მაგრამ მუშაობა ბევრად უფრო ადრე დაიწყო. ჩინეთთან, ინდოეთთან, ბრიქსში შემოვალ ქვეყნებთან და მათი მხრიდან ინტერესი ბრიქსის მიმართ იმდენად დიდი იყო, რომ მათ აღუქვეს საქართველოს აი ესეთ ვითარებაში, თუ მოხდებოდა ესე იგი სანქციებიდან და შემდეგ უკვე რეალური ეკონომიკური როგორც მექანიზმის ჩართვის გარანტიებს და საქართველოს ესე იგი პრობლემების რომ ითქვან, უკვე ბრიქსში გადმოტანის და აი ამ პრობლემების განეიტრალების ვარიანტები. შესაბამისად, როდესაც საქართველოს იყო მხოლოდ და მხოლოდ მარტო, იყო მხოლოდ და მხოლოდ შეერთებული შტატების და მათი მარიონეტი ევროკავშირის გავლენის ქვეშ, მისთვის სარისკო ნაბიჯის გაზრდა იყო შეუძლებელი. მხოლოდ ეხლა გახდა ამის შესაძლებლობა, იმიტომ არის მე რომ ბევრი, აი რამოდენიმე თვეა ქართულ უცნებას მე აღარ ვაკრიტიკებ, იმიტომ რომ ეხლა არის ეგზისტენციალური მომენტი. ჩვენ უნდა გადავიაროთ ახლა ეს არჩევნები და არჩევნების შემდეგ გავარჩიოთ რა იყო გასაკეთებელი, რა ვერ გააკეთეს, რა უნდა გააკეთეს და რა იქნება ის, რასაც აღარავინ აღარ აპატიებს. ანუ ეს არის ქართული უცნობის აბსოლუტურად ბოლო შანსი, მაგრამ ამ შანსის არ მიცემა, ნიშნავს 100%-იან კოლაფს. ერთი ვარიანტი. ესე იგი ხელისუფლებას ძალით იღებენ, ესე იგი ეს სანაცეთი იწება არაკონსტიტუციური მოვლენები და როგორც ვიცით, არაპირებს რუსეთი ამ შემთხვევაში ამის დათმობას, იმიტომ რომ პუტინმა განაცხადა, რომ ის შეცდომები, რომლებიც საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ იმ რესპუბლიკებთან დაკავშირებით მათ დაუშვეს, რომ ამ შეცდომებს აღარ გაიმეორებენ. ანუ
ნებისმიერ შემთხვევაში საქართველოსი ვიღაცის შემოჭრა ვინც არ უნდა იყოს ეს არის უკვე საქართველოს დასუსტება ეს იმას ნიშნავს რომ შენ ვეღარ ძლები რუსეთთან მოლაპარაკე სუბიექტად როგორც სუბიექტი სუბიექტთან შენ ხარ დამარცხებული და მის მიერ გადარჩენილი სახელმწიფო რაც არასოდეს არ მინდა ეგ არის ძალიან ცუდი მეორე ვარიანტი რუსეთი არაფერს არ აკეთებს და იწება იმძალების თარეში რომელიც საქართველოსი აუცილებლად გამოიწვევს სამოქალაქო ომს რომელიც შეერთებული შტატებისთვის პრინციპში მისაღებია, იმიტომ რომ თუ აქ მოხდა ცეცხლის დამთება კავკასიის რეგიონში, ბრიქსის პროექტი გაჩერდება კიდე სულ ცოტა, რამოდენიმე წლით, შეიძლება 10 წლითაც. აქედან გამომდინარე ერთი ვარიანტი საწყობს და მეორეც. ანუ ბრიქსის შეფერხება, შემოხურჭება დასავლეთს ნიშნავს ამერიკის შეერთებული შტატების დომინაციის შენარჩუნებას. მაგრამ ევროპას ყველა შემთხვევაში ძალიან ცუდი შედეგი აქვს, ცუდი შედეგი იქნება, იმიტომ რომ ევროკავშირი რუსეთის ნედლეულის გარეშე, როგორც მე ბევრჯერ მაქვს ნათქვამი, ვერცერთ შემთხვევაში ვერ შეძლებს ეკონომიკის ამოცავას, ენერგო და ბუნებრივი რესურსების გარეშე. შეერთებული შტატებიდან კანადიდან ჩამოტანილ რესურსებით ის კონკურენტუნარი ვერ იქნება ვერასოდეს. დაძებულ სიტუაციას ხედავთ, ხო? ანუ ყველგან ყველაფერი დაიძაბა, ნახეთ, ახლო აღმოსავლეთში და ასე შემდეგ. რატომ? იმიტომ რომ ოცნება ბრიქსის მუშაობის შესახებ ოცნება იმის რომ ბრიქსში დიდი მიზიდულობა გაჩნდა ამ ქვეყნების დაერთიანება შესაძლებელი და ახალი ალტერნატიული ეკონომიკური ბლოკი შექმნა შესაძლებელი ეს არის ყველაზე დიდი ძვალი რომელიც დაადგა შეერთებულ შტატებს ხელში მარტივად რომ ვთქვათ ეს სურათი ახლა რა ესე გადავხედოთ ნაპერწკალს ჩვენ გავკრავთ თუ არა ეს არის ჩვენზე დამოკიდებული. კიდევ ერთხელ ვთქვა, ხელისუფლება, ეს ხელისუფლება ამერიკის ხელისუფლების მიერ მოსყიდული არ არის. შესაბამისად ხელისუფლების მხრიდან მათ ხარდაჭერა ვერ ექნებათ და მეორე, ის ძალა, რომელმაც უნდა საქართველოსი გადატრიალება მოახდინოს, საკმარისი არ არის. ამიტომ ყველანაირ პროვოკაციას შეეცდებიან, რომ რაღაცა დამატებითი უსიამოვნობა გამოიწვიონ, რომელიც კიდე დამატებით გაბრაზებულ ხალხს გამოიყვანს და მიიყვანს ამ მასას ეგრეთ წოდებულ რევოლუციის კრიტიკულ მასამდე. აი ეს არის, რაც ჩვენ არ უნდა დაუშვათ. და თუ ეს ვერ მოხდა, ამ ქვეყანაში ვერც ამერიკა ვერაფერს ვერ გადაატრიალებს, ვერც ვერავინ აბსოლუტურად. ყოველთვის გადაატრიალება ხდება შიდა რესურსებზე დაყრდნობით. ისინი ჯარით არ შემოდიან. ისინი მხოლოდ ჩვენ მოღალატეებს ეყრდნობიან და მოღალატეებზე აყოლილ გაუცნობიერებელ მასას, რომელიც სამწუხაროდ ჯერ კიდე უხვად ყავს. და ის ახალგაზრდები, რომელსაც ბატონი ნასხი და ამოვდა, მე აბსოლუტურად ვეთანხმები იმაში, რომ ამ ახალგაზრდებს ალტერნატივა უნდა ქონდეთ. მაგალითად, მეც არაერთხელ გამიჟღერებია, რომ ყოველგვარი პირობების გარეშე უნდა მის სახელმწიფოს შესაძლებლობა, თუ კარგი იდეა, თუ რეალური პროდუქტია, რეალური ეკონომიკა, მაგრამ კი არ უნდა აჩუქოს. ჯდებიან ექსპერტები, ერთი ტექნიკური ექსპერტი, ექსპერტთა ჯგუფი, რომელიც ამას ტექნიკურად განიხილავს, მეორე ტექნოლოგიური ჯგუფი და მესამე მარკეტინგული ჯგუფი. თუ ეს პროდუქტი რეალურად წარმოადგენს იმას, რომ მას აქვს კონკურენტუნარიანობა, სახელმწიფო აფინანსებს ამ ყველაფერს, ანუ აშენებს ყველაფერს, რაც ამ საქმეს ჭირდება. და აძლევს 15-20-25 წელი გამომდინარე იქიდან თუ რა პროდუქტია ამ პიროვნებას რომ ამ ხნის განმავლობაში გამოიცხიდოს ეს ბიზნესი თუ ამას ვერ მოახერხებს მაშინ ეს ბიზნესი გაიყიდება სახელმწიფო არ დაზარალდება და მას დარჩება მარტო როიალტი ანუ იდეის ავტორობის ეგრეთ წოდებული ავტორი და ამ მთელი ბიზნესის პატრონი გახდება ვინმე მაგალითად ბატონი ზაურ ნაჭყებია არ აქვს მნიშვნელობა მაგრამ ნახეთ რა არის სახელმწიფო არისკავს რომ ფულს დაკარგავს მეორე მხრივ პასუხისგებლობით ეკიდება პიროვნება, რომელიც პროექტი წარადგინა, იცის რომ თუ მან კარგად ვერ განახორციელა, ის ამ ბიზნესს მეორე დაკარგავს. ამიტომ შრომასაც ჩადებს, ოფისსაც ჩადებს, თელ სიცოცხლეს ჩადებს იმაში, რომ ის ბიზნესი გამოვიდეს. შესაბამისად, სახელმწიფოს რა სარგებელი, სახელმწიფო ასე გამოჩექს უამრავ კვერცხის მდებ ქათამს, რომელიც მეორე თავისი მოგებიდან წილს გადაიხდის სახელმწიფო ბიუჯეტში და აქედან გამომდინარე გაიზრდება ბიუჯეტი და პლუს ამას გამოსწორდება სოციალური მდგომარეობა, რადგან სახელმწიფოში უკვე პენსიებზე და იმის რაღაც სახელმწიფო უზრუნველყოფაზე კი არის ხალხი, უკვე ხალხი დასაქმებულია. თვითონ არის დასაქმებული, თვითონ არის ამავე დროს დამსაქმებული, აქვს ინიციატივის წარმოქმნისა და მისი რეალიზების შესაძლებლობა და თუ ადამიანს რაღაცა მსგავსი არ შეუძლია იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფოს ის ვერ დაადანაშაულებს. ანუ მე თუ იდეა არ მაქვს, არაფერი არ აქვს, მე ვერ დავანაშაულებ სახელმწიფოს, მოვდივარ ბატონ ზაურთან სამუშაოდ, რომელიც თქვენი ბიზნესია და ამავე დროს ფიქრობ, რა შეიძლება გავაკეთო მე, იმიტომ რომ თუ რამე მოვიფიქრე, ვიცი რომ სახელმწიფოს შანსი აქვს
რომ ამაში დამეხმაროს. გარდა ამისა უამრავი ვარიანტი არსებობს იმის, რომ სახელმწიფომ ხელი შეუწყოს დემოგრაფიასაც, სწრაფი ტემპებით ეკონომიკის განვითარებას. მე ამას ეკონომიკას არ ვეძახი, რომლის ზრდაც რეალურად სამარმა მოქმედებებმა გამოიწვია და აქ ჩამოსულმა კაპიტალმა, იმიტომ რომ ვიღაცები გამოექცნენ თავის ქვეყანას, ეს არ არის შემი დამსახურებით გაზრდილი ეკონომიკა. ეგრე რომ დაუშვათ, მაშინ შეიძლება მაშინ გავაღოთ საზღვრები. აქ შემოწუდება უამრავი უპატრონო ადამიანი თავისი კაპიტალით, რა თქმა უნდა ჩვენი ეკონომიკა მაღლა აიწევს, მაგრამ საქართველოს ეკონომიკა სახელმწიფო წაიშლება. ქართველები სადიქნები? იმიტომ რომ ის ეკონომიკა იქნება უცხო ქვეყნების სუბიექტების ბიზნესი, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე გახოცობა. რომ გამოდის რომ ჩვენ ვაძლევთ ჩვენ ტერიტორიას სხვა ქვეყნის მოქალაქებს ჩვენთან ფულის საკეთებლად და ჩვენ ვართ მხოლოდ დაქირავებული მუშები. აი ამ ნიჭიერ ახალგაზრდებს რომელსაც შეუძლიათ სახელმწიფო აშენონ, დღეს დაკავებული არიან აი ამ ტრენინგებზე უსაქმურობით და ტვინის გამორეცხვის ლექციების მოსმენით. აი ეს არის საგანგაშო. კი, და სახელმწიფოს როლი აქ არის ძალიან დიდი. კეთახვე გადავთებურ, კეთახვე გადავაშიცაი ბატონოზარ, თუნდაც ესეთი პროექტი. და გადავდივარ, ახლა მაბადიერ კითხვას დავსვამ, გავაგრძელებ პროფესორ ბატონ თემურის საუბარს. მე მეთანხმა ბატონ თემურს რომ ესე იგი ბევრი შეცდომებია დაშვებული, კრიტიკა, ოცნების კრიტიკა რო დავიწყოთ ალბათ ამას რამდენიმე გადაცემა არ ეყობა, თუმცა მე მიმაჩნია რომ დღეს კრიტიკის დრო არ არის. გამომდინარე იმ რეალური სიტუაციიდან რომლის წინაშე აღმოჩნდა ქვეყანა. ბატონ ასკეთ, თქვენც მიგაჩნიათ რომ დღეს ესე იგი საჭიროა ერთობა, მოსახლეობის ერთობა, ასი თვალი და ასი ყური, რომ გადავაგოროთ ეს პროცესები, ეს ერთი და მეორე, ესე იგი რამდენად ფიქრობთ რომ დღეს ქართული ოცნების გადარჩენა არის პირდაპირ პროპორციული სახელმწიფოებრიობის გადარჩენის? დაი როგორ გითხრათ, ახლა მე პირადად ასე არ მივიჩნევ ქართული ოცნების გადარჩენა არის სახელმწიფოებრიობის, მე თვითონ დაგუფაროთ მანამდე მივიდეთ. არა, მე გულისხმობ რა, გადაატრიალეს ხელისუფლება. გადაატრიალეს სამოქალაქოები ჩვენ, რა თქმა უნდა, არა. რა თქმა უნდა, ამ აქედან გამომდინარე. აქედან გამომდინარე, მაგრამ მე თვითონ დაგვიფაროთ ქართული ოცნების რაღაცა პრობლემები და კიდე ქვეყნის დაუფლება ესეც გავაიგივოთ. არა, თქვენ სხვა რა გამოსალაშქროთ? გადაატრიალეს ხელისუფლება, ესე იგი ჩვენ ხელისუფლების ჩვენ არ ვაწყობს ის, რა შეიძლება ამ ხელისუფლების გადაატრიალოს მოხდეს. დიახ, ამაზეა საუბარი. რა შეიძლება ხელისუფლების გადაატრიალოს მოხდეს? ხელისუფლება კიდე ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ აი რაც თქვით ჩვენ მაგალითად თუნდაც აი ეს ერთი პროექტი რო თუ ახალგაზრდას იდეა მიეც იმას ფული, მიეც იმას ფართი, უამრავი ისინი გაქვს რესურსები გაქვს, მიეც იმას მიწა, მიეც იმას რავი წეთ თუ რაც არის დავარია შექმნას რამე და ბაზარზე გამოიტაროს. რეალური და არარეალური სექტორი ისედაც სწრაფი ტემპებით ვითარდება და იმიტომ რომ ჩვენ ამ დღეში ვართ, ის სწრაფი ტემპებით ვითარდება და პროდუქციას ვერ ახვედრებთ, ეგროფული გეცდება. იკროპულიკეთ აქ პროდუქციას ვერ. აი შოსის პროექტი, რატო უკვე დაგვიანებული ამ პროექტში ჩართვა? 60 ქვეყანას აქვს შეტანილი განცხადება. სად ახარ შენ? რა ვიცი, უკვე ნატოსთან რა ქვეყნებმა შეიტანა და შენ რატო რაღა რა ქვეყანა? ბრიქს გულისხმობ, ბრიქს ქვეყნებს. ბრიქს ბრიქს გულისხმობ. აი ამ ბრიქსის პროექტს უზარმაზარი მნიშვნელობა რა ხრი ვიცით რომ? ბატონო, ასე თუ გადაატრიალება მოხდა, თუ სამაღლო დაპირისპირება მივედით, ბრიქსი უკან დაგჭირდა. ბატონო, ბატონო, აი ბრიქსის პროექტში რო არ ერთვებით სამსპურის სამსპური, იმიტომ რომ ჩვენ გადაატრიალებისას მეშინია და მაღლა რო ყავის დაიჭხალებს ახ ჩვენ რა ვიცი, ტილის ვიცხებ, აი მე რა გეშველება. მანდ ერთი პრობლემა მიხაზ გავს. ხო და ეხლა უყურებ რა შეასახმე, აი ამ ბრიქსის პროექტი. აქ რო გზები გაივლის, მარდვისკენ რა ვიღაცის ტვირთები გაივლის და იქიდან ჩვენ გარკვეული თანხები დაგრჩება და როგორც იწვია რა, როგორ ითხრა რა, ფული საჭიროები მანქანასავით არის რა, გაივლის ვაგონი, აქ შენ ჭრიალით მოდის ფული. გაივლის შენ არაფერი წვალე ვარი, გაიარა ჭრიალით წამოვიდა ფული. გაიარა მეორე ვაგონმა, იქ რაღაცა ეს არის პერსპექტივა დონასკა, ის არის დაშვებული შეცდომაში გეთანხმებით. ერთად მოდის აი ეს ჩრდილოეთ და სამხრეთის ნაკადი და აღმოსავლეთ და დასავლეთის ნაკადი კიდე რით არის მნიშვნელოვანი, იცით? იმით არის მნიშვნელოვანი, რომ შენ რო პროდუქცია გაქვს, ვერსად ვერ გაგაქვს. ვერსად ვერ გაგაქვს, იმიტომ რომ შენ ახლა იმას ვაგონებსა და იმას ვერ იქირავებ და შემადგენლობები ვერ შექმნი, იმიტომ რომ რამდენი პროდუქცია შენ არ აქვს. მაგრამ აი თუ გინდა რომ აქ ვიღაც გლეხს გასატარებ, ვთქვათ ხილი, ხო, ციტრუსი რაღაცა, ჩინაჩუნდა რა, მიაბა ვაგონს და წაიღებს.
დაჭდება გაცილებით იაპი, ვიდრე ის რომ თელი შემადგენლობა დაიქირაო და ან თელი ის იმასახნა და იქ ხუთჯერ და ათჯერ ძვირი დაჭდება. ასე დაგვიჭდება გაცილებით იაპი. ახლა წარმოიდგინეთ გეოგრაფია, ინდოეთისთვისებ, ჩინეთისთვისებ, თელ აზიასა და თელ ბრიან აზიას ითვისებ. რა შედარებაც არ შეიძლება ევროპასთან, აი იმ პერსპექტივებზე რაც ამ ბაზარსაა. შედარებაც არ შეიძლება. ჩვენ რომ რასაც დღეს ვაწარმოებთ, რასაც კომუნისტების დროს ვაწარმოებთ, 10 მაგდენი რომ ვაწარმოებთ, გვაქვს პერსპექტივა რომ გავიტანოთ ეს ყველაფერი ავიდოთ. და ეს ყველაფერი დოლარის აღი ჩემო აქ და კეთილ დღეობა დადგება ქვეყნის სამაში. გეთანხმებით. ბატონო, თქვენ ხوار დაამატეთ რამე სამასთან დაკავშირებით. ხო, მან ერთი პრობლემა ჩვენ უგავიწყდება რომ საკონსტიტუციო ჩანაწერი ჩვენ გვიშლის ხელგაშლილობას იმ თვალსაზრისით რომ ჩვენ ნაბიჯები ღიად გადავდგათ. ის რაც მეკითხარით ბატონ ბიძნაევანიშვილმა განახორციელა მას ჩინეთ არაშვილ ეს ფაქტიურად არის როგორ გითხრათ დიდაც სარისკო მოქმედები განახორციელა მან მე ასწირდა პირვანბოდ და თუ გახსოვთ როდესაც რაღაცა უკვე კონკრეტული დოკუმენტის ხელმოწერი დამთავრდა ჩინეთთან რა ამბავი ატყდა და წარმოიდგინეთ ახლა ის რომ მას ღიად ეკეთებინა ყველა საერთაშორისო ფორმატი ჩვენი იყო დახურული მხოლოდ და მხოლოდ ევროპის ფორმატები იყო ღია ეგრეთოვის სტრასბურგის და ასე შემდეგ ფორმატებში სადაც ჩვენ შეგვიძლია სხვა ქვეყანასთან ამაზე დიდი მონობა საქართველოს არასოდეს არ ქონია არც იმ საბჭო არასოდეს აი ისტორიულად არ ქონია რომელიც დღეს აი ამ შენ დააჯერო შენი საზოგადოება რომ იქაა თურმე შენი მომავალი ნუ ამაზე დიდი დანაშაული მე არ მიმაჩნია ხელისუფლებას მოუწოდებ სუ ყველა აბსოლუტურად ის მოთხოვნები რომლებიც ევროკავშირში გაერთიანებას თან ახლავს ყველა გამოამძიროს რომ აი ჩვენ რომ ევროკავშირიდან აი ეს მოგვეთხოვება ხალხმა კარგად გაიგოს რომ ბოდიში და შარლების ჩახდაც რომ შედის მაგ ჩამონათვალში ეს ყველაფერი უნდა გამოამძიროს მეორე რა დათმობებზე მოუწია ქართულ უცნებას და ხელისუფლებას იმისთვის რომ ამ ეს შანტაჟები თავიდან აერდებინა მოსახლეობა მარც ზოგიერთი მე გავაჟღერე მაგრამ საჭიროა რომ საქართველოს მოსახლეობა იცოდეს რა პრობლემები გადალახა ხელისუფლებამ იმისთვის რომ სახელმწიფო მუხლზე არ დაეყენებინათ ჩვენ არ მოგწეულიყავით შანტაჟის ქვეშ არ მოგწეულიყავით ეგრეთ წოდებული იმისე რა ქვია სანქციების ქვეშ რომ ჩვენთვის არ შეეჩერებინათ ეგრეთ წოდებული სვიფტი რომ ჩვენთვის არ ეღიარებინათ აფხაზი და ცხინვალი რომელსაც ამერიკა ყოველთვის გემუქრება და ეს საფრთხეები საზოგადოება უნდა იცოდეს გარდა მაგისა ვიცი რომ ხელისუფლება შეიარაღებულია შეუძლია უამრავი რამ გამოფინოს ეგრეთ წოდებული ბინძური საცვლებიდან რა მაქვს ხედელობაში ესე იგი პოლიტიკაში მიღებულია მოლაპარაკებების გარეთ არ გამოტანა და თუ შენ სახელმწიფო შიგნიდან რაღაცა მოლაპარაკებების შიგთავსი გარეთ გამოგაქ, შენი თვლები არა საიმედო პარტნიორად და შენთან ურთიერთობა შეიძლება მერე ყველა სახელმწიფო. მაგრამ როდესაც შენ ბრალებში პარტნიორები გაბრალებენ ბინძურ რაღაცებს, რაც ცხოვრებაში არ გაკეთებია. გიპირებენ ხელისუფლების ამოტრელებას, რომელიც არასოდეს არ დაგიმსახურებია. შენ მე შეიძლება უმომრავი შეცდომა ქართულსა რა ქვია შენიშვლა ქართულს რებას არ მაგრამ მისი გადატრიალების არანაირი სურვილი არ აქვს რომ ვინმე მე შეძლოს გადატრიალება ნიშნავს რას საზოგადოების უმრავლესობის ინტერესების მიღმა სხვა მოქმედების განხორციელება ხო ანუ მარტივად რომ თქვა აი ეს ყველაფერი ხოლმე მხოლოდ ღირსეულ პარტნიორთან არ უნდა იკადრო ამ არაღირსეულ ტიპებთან მე ვიტყოდი ჩემ მტრებთან უკვე აი პირდაპირ მათ აქვთ მტრული დამოკიდებულება არა თვითონ ამ ქვეყნებს ევროპის ქვეყნებს ან შეერთებული შტატების მოსახლეობა არამედ მმართველ ძალებს რომლებსაც პრობლემები რომელმაც პრობლემები შეუქმნეს ცალკე თავის ქვეყნებს მათ შორის შეერთებულ შტატებში როგორი პრობლემებია რამხელა დაპირისპირება და ისინი ჩემზე რომ არიზრუნებენ ეს ყველაფერი გასაგები ამიტომ მე ვერ დავინდობ მათ და აქამდე რაც შევინახე დღეს ავიღებ და ამას გამოფენ მინიმუმ თელი სოფლიო დაინახავს რას კადრულობდნენ ამერიკის შეერთებული შტატები და ევროპა საქართველოს ხელისუფლებასთან მიმართებაში რა შანტაჟები გვაქვს გადავლილი და რა მძიმე სურათები ის რომ ვიღაც ვიღაცები ტელევიზიაში აუ ქართული ოცნება არ იყო ის რომ არ გაკეთა ის რომ არ გაკეთა ვაი შენს პატრონს როცა შენ არიცი რა ვალდებულებები აქვს შენ სახელმწიფო საღებული იმის წინა ხელისუფლებას ვაი შენს პატრონს რო გონია რომ მიხვალ ვიღაცა ძალიან ფურცელს დაგიდებ და რასაც გინდა იმას დაწერ ანუ რამდენად არაკომპეტენტური უნდა იყო და გამოუცდელი უნდა იყო პოლიტიკაში, რომ გონია რომ შენ პოლიტიკაში მიხვალ და რასაც გინდა იმას გააკეთებ. ეს მაღიზიარებს ყველა ზიანს. ამიტომ კატეგორიული წინააღმდეგი ვარ. შემთხვევითი ადამიანების პოლიტიკაში მოსვლის.
ახალი გამომცხარი პარტიები, რომელიც პირდაპირ ეპუტინებიან ეგრევე მართველ ძალობას და მართველ ძალად ფორმირებას. როდესაც ჯერ გამოიარეს შედაოსულო ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, გახდი რაღაცის გამგებელი, რაღაცა ნელა-ნელა ისწავლე პოლიტიკას და მერე შემოდი სახელმწიფოს მმართველად. როგორ შეიძლება ადამიანი კოსმოსური ხომალდი სამართავად ადიოდეს, რომელსაც ჯერ გორგოლაჭებიანი ველოსიპედი არ უტარებია. აი ეს ამბავია და ამბიცია, როდესაც ასეთი აქვს ჯგუფს, ჩემთვის უკვე მიუღებელი, რატომ მე წარმოიდგინეთ რამდენად არასოდეს პასუხისმგებლობა ცხოვრებაში არ ქონია აღებული, რომ ისიც ვერ წარმოუდგენია, რომ თავის თავს რო ყუპავს, ეგ არ მაინტერესებს, სულ ყველაზე ყუპავს. ხო და ერთადერთი რა მალაპარაკებს, მე ერთადერთი გზა ეხლა არის ის, რომ ეს არჩევნები, ეს ეგისტუსული არჩევნები უნდა გადავაგორო, რომ ვერავინ ვერაფერი ვერ მოახდინოს ამ ქვეყანაში. მე უნდა შემოუტრალეთ ქართულ ოცნებას. კია. და მოხოთ ყველაფერი, რაც 2012 წლიდან არის შეპირებული, მანამდე გასაგებია, რატომ ვერ აკეთებდა, მაგრამ ეხლა მაგას ვეღარ იტყვის. იმიტომ რომ მაშინ არანაირი შანსი არ იყო გითხარით, იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით იზოლაციაში, აი ამ მხოლოდ და მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების გავლენის ქვეყნების შიგნით ვიყავით შუაში მოქცეული. არც ერთი სულა მარჯვნივ და მარცხნივ. ეხლა ეს სულების შესაძლებლობა გვაქვს, ამიტომ ყველა შეცდომა, რომელიც იქნება ეხლა ჩადენილი, პირდაპირ ქართული ოცნების ბრალი და ვერავინ ვერ გამართვეს თავს. დღეს საქართველოს შეუძლია ყველა საერთაშორისო ვალდებულებაზე თქვას უარი, რომელიც არ მოწონს. რატომ? იმიტომ რომ უკრაინის ომმა შეცვალა მსოფლიოს პარადიგმაში ყველა დამოკიდებულება და სახელმწიფო შეუძლია თქვას, რომ მე ეს ვალდებულებები ავიღე ჯერ კიდე უკრაინის ომამდე. უკრაინის ომმა აჩვენა უკვე აბსოლუტურად ახალი გარემოებები. ამიტომ უარს ვამბობ, ანუ ეგრეთ წოდებული ხელშეკრულების დენონსაციას ვახდნენ, იმიტომ რომ შეიცვალა მთლიანად გარემოებები. გასაგებია. Ну, форс мажори არის სწორედ ის მომენტი, რომელიც აუცილებელი, რომელიც აუცილებელი, რომ მაინც და მაინც შეთან მოხდეს. თუ გეოპოლიტიკა იცვლება, форс мажори მოქმედებს შემდეგ. ამიტომ ყველა ხელშეკრულება, რომელიც არ მომწონს, შემიძლია გავაუქმო და დავდო ახალი ხელშეკრულებები, ახალი ურთიერთობები, ჩამოვაყალიბო ჩემთვის მომგებიანი გარემოებები, არ შევიდე არც ერთ კავშირში. არც საბჭოთა კავშირში, არც ევროკავშირში, არანაირ კავშირში. და ჩემი ფუნქცია შევიძინო და როლი აი არგიონში. ბატონო, რამის გაგზელება მინდა შეგეკითხოთ, რომ არჩევნების შედეგები უკვე დღით იწყებოდები, რომ არჩევნების შედეგები არ იქნება გადამწყვეტი ფაქტორი. ესე იგი, წინას არ გეუბნებიან, რომ არჩევნები გაყავდება, წინას არ გეუბნებიან, რომ ამას არ შეურიგდებიან და ასე შემდეგ. აი, საერთოდ რამ გაგზელებაზე შეიძლება იყოს საუბარი, ეს ერთი და მეორე. რამდენად არის სახელმწიფო დაცული ამ შემთხვევაში გულისხმობ ძალოვანი სტრუქტურების ერთგულებას სახელმწიფოს მიმართ. ესე იგი შეიძლება ვენდოთ ძალოვან სტრუქტურებს. არა და ხელისუფლებას ყველა ბერკეტი აქვს. ესე ძალოვანი სტრუქტურების სახით რომ აღკვეთოს ესე იგი ნებისმიერი ესე გამოვლინება. აი თქვენ როგორ ფიქრობთ? ვენდოთ ესე იგი დღევანდელ ხელისუფლებას და ბოლომდე არიან ისინი მზად რომ ესე იგი გადააგორონ ეს არჩევნები როგორც საჭიროა ისე. კი ბატონო, პირდაპირ ვამბობ რომ მათ განცხადებებს აღარ აქვს არანაირი ძალა, ყოველ შემთხვევაში ის ძალა, რომელიც მათ ჰქონდა 2 3 5 8 და ასე შემდეგ წლების წინ, იმიტომ რომ ამერიკის შეერთებული შტატების და ევროპის ავტორიტეტი არის მიწასთან გასწორებული. უამრავი წყარო არსებობს, სადაც მათი ავტორიტეტი ნულია. ეს ის სახელმწიფოა, რომელიც კურდღელ ვიდაზებს თავის პრეზიდენტობის კანდიდატს მოსაკლავად. ეს ის სახელმწიფოა, რომელსაც წინა პრეზიდენტების კვლობა არ გამოუძებია. ეს ის სახელმწიფოა, რომელსაც ჩიგნი საკუთარ შტატებში ვერ დაულაგებია სიტუაცია. ეს ის სახელმწიფო, რომელიც მთელი მსოფლიო ერთმანეთს გადაკიდა. ეს ის სახელმწიფო, რომელიც ყველა ქვეყანაში მოაწყო ფერადი რევოლუციები. ეს ის სახელმწიფო, რომელიც 850 სახელმწიფოში აქვს სამხედრო ბაზები. ეს ის შეერთებული შტატებია, რომელიც განაგებს მსოფლიოს მთელ ეკონომიკას და უნდა მთლიანად ამოიდოს მთელი დედამიწა. ამიტომ მისი ავტორიტეტი დღეს არის აბსოლუტური ნული. ეს ის ევროპაა კიდე, რომელიც აი ამ ამერიკის გავლენის ქვეშ არის. უბრალოდ ზნეხედობაში აქვს ევროკავშირის მართლობა. დააკვირდით, 1992-93 წელს შეიქმნა ევროკავშირი. შევიდა ინგლისიც, ინგლისმა დატოვა, როდის კოვიდის დროს. ამის შემდეგ ძალიან კარგად იცოდა 14-14-ში უკვე დაწყებული იყო უკრაინის ამბები და ომის დაწყების საკითხი ინგლისმა იცოდა ძალიან კარგად. იმიტომ რომ ინგლისი და შეერთებული შტატების გეგმა იყო ეს, რომ გახორცლებულიყო რუსეთის ძინავამდე, აი ეს საომარი როიყვან ბარბაროსული როიყვან დამოკიდებულება უკრაინის ქვეშ გასწორებით. ანუ უკრაინა იყო ამ შემთხვევაში მექანიზმი, რომელთაც უნდა შებრძოლებოდნენ რუსეთს. აქედან გამომდინარე ყველამ უკვე ყველაფერი იცის, გარდა იმ ბოდიშუხტი ჩემ ახალგაზრდებს, მაგრამ გარდა იმ ახალგაზრდებისა, რომელიც ამაში ჯერ ვერ გაიყვნენ და თხოვ ან რაღაცა გადაშალო, რაღაცა წაიკითხო ამ ტელევიზიების
იმედით ნუ არიან ჩვენ ვასწავლით ახალგაზრდებს, უნდა ვასწავლოთ ლოგიკური აზროვნება და არა დამახსოვრება. დღეს რომ შაბლონებით ახალგაზრდა აზროვნებს, არანაირ ღირებულებას ის არ წარმოადგენს. ახალგაზრდას აქვს პოტენციალი, ახალგაზრდა არის ძლიერი და ის არის ქვეყნის როიტყან ამშენებელი, მაშინ როდესაც მას აქვს ლოგიკური აზროვნების უნარი, მას შეუძლია გარემოებები დაალაგოს, გაანალიზოს და მიხვდეს რა ხდება და აქედან გააკეთოს სწორი დასკვნები. ის ვინც შაბლონებით, სტანდარტებით, ეგრეთ წოდებით ჩანაწერებით მოქმედებს, არც ერთ პირდაპირ ამბობ, არანაირი პერსპექტივა არ აქვს და ევროპაშიც რო ჩავიდნენ, მხოლოდ და მხოლოდ იქნებიან მძიმე, ძალიან მძიმე დამამცირებელი სამშოვის შემსრულებლები. აი ეს არის ჩემი რო ვიტყან სურვილი მათ მიმართ. ბატონო, საერთოდ ესე იგი, უკვე რამდენი ხანია საუბრობთ იმაზე, რომ შეიძლება გადაატრიალონ ხელისუფლება, შეიძლება სამოქალაქო დაპირისპირებამდე მივიდეთ. და სხვადასხვა ამან ძალიან ცუდად იმოქმედა ამომრჩევლებს. მეორე ფიქრობს და სხვადასხვა ჩემთანაც უთქვამთ და მომისმენია, რომ მრაზრიალ ჩვენს მისვლას არჩევნებზე თუ არჩევნების შედეგები წინასწარ გაყალიბებულად ცხადდება. თქვენ როგორ ფიქრობთ? რამდენად აუცილებელია ამომრჩეველთა მობილიზება? რამდენად ესე იგი შეუწყობს ეს ხელს ხელისუფლებას, რომ მან ესე იგი რეალური სახე დაანახოს თავის მოქალაქეებს და მსოფლიოსაც? ბალანოზავ, ჩვენთან სამწუხაროდ უმრავლესობა შეერ პასიური ამომრჩეველი. დიახ. ანუ დიდი უმრავლესობა ჩვენი ამომრჩეველებისა არ მიდის არჩევნებზე. აი ამ ხალხს, აი ამ კატეგორია ხალხის ამ კატეგორიას, რომელიც პასიური ამომრჩეველი და უზარმაზარი როლის შესრულება შეუძლია ახლა აი ამ დღევანდელ მძიმე ვითარებაში, როცა ვერით ამერიკიდან რა ვიცი 1000 უბედურობას და ამერიკა ისე ტყვილათ. ანუ მობილიზება აუცილებელია. მობილიზება აუცილებელია. ახლა რატომ არის მობილიზება აუცილებელი? მე ამაზე პატარა ხანს გავჩერდები. საქმე იმაშია, რომ ქართულ ოცნება, ქართული ნაციონალური მოძრაობა ძირითადად ყავს თავისი ურგზა სტაბილური ამომრჩეველი. კი ბატონო. ეს სტაბილური ამომრჩეველი მერყეობს სადღაცას 200.000-დან მაქსიმუმ 350.000 კაცამდე. ხოლო პრობლემა ამაა, ყოველთვის ხავთ, ეს ხალხი ყოველთვის მიყავთ. იქ ახლა თვითონ ეს ამ ხალხის მასა რო განვიხილოთ, აბსოლუტურად სხვადასხვა არის ზოგი მათგანი ამ ნაციონალურ მოძრაობას უკავშირდება დანაშაულით. და ფიქრობენ იმას, რომ უამრავ მათგანს ჩადენილია დანაშაული აი ამ სამასოვნო ნაცმოძრაობის დამჭერი ხალხს ჩადენილია დანაშაული და აი ამით უკავშირდება იმას, რომ სხვა რომ მოვიდეს, აი თუნდაც ახლა დღევანდელი ოცნება რომ დარჩეს, მათ უკვე შიშის გზნობა უჩნდებათ, რომ ხვალზე მოსთხოვენა ყველაფერზე. პასუხს ხო იძახის იმანიშვილო ყველაფერზე პასუხს მოითხოვს. და უკვე შიშია, წავლები ესენი ყველანი მისცემენ ნაცმოძრაობას. და სტაბილურ სხვადასხვა ისინი ხავდი. არის პენსიონერების გარკვეული რაოდენობა, რომელიც ფიქრობს, რომ 13 ლარი, რომელიც ჰქონდა წლების განმავლობაში, მრავალი წლების განმავლობაში და მეორე მიშაურო გაუზარდა და გაუზარდა, მოვამიშა და გაუდი, რავი 1000 ლარს და ხო პირდებიან 1000 ლარს და 1500. მაგრამ ავიწყდებოდ, რომ მაგალითად ჟვანიაც მიშას გუნდის წევრი იყო, როცა დავიდა 100 დოლარს, მაგრამ ნაცმოძრაობა ისე წავიდა ხელისუფლებიდან, რომ 100 დოლარამდე ვერ ამოდა. თუმცა ჟვანია პირდებოდა, როგორც კი ჩვენ მოვალთ იმავე მოვალთ ბიუჯეტში უკვე ექნება გათვალისწინებული თანხები და თითოეულ პენსიონერს 100 დოლარზე ნაკლები პენსია არ ექნება. არავის ეს დაპირება საერთოდ დაავიწყდათ. ეხლა ნაცმოძრაობას ხო ყავს ეს სტაბილური ამომრჩეველი? მიდიან ისინი და ორ ნაცმოძრაობას. საქმე იმაშია, რომ როგორ არის ახლა, თუ მაგალითად არჩევნებზე მივიდა 600.000 კაცი, ჩვენი განმოდევლობით 33% უნდა მივიდეს, მე მგონი ჩატარებულა ჩაითვალო. თუ საერთოდ მოხსენს, მე მგონი ეგეც მოხსენს, ეგეც აღარ არის. აღარ არის, მაგრამ აღარ არის. რამდენიც მოემდენი. ასე ფაქტ ოქო. აი ახლა ბატონოზავ, შეხედეთ და მე ვიდა ტელემაყურებელმა კარგად ვისმინოთ. მივიდა 400.000 კაცი არჩევნებზე. აი იქ 300.000-350.000 კაცი სტაბილური ამომრჩეველია იმ 400.000-ში. მაშინ ნაციონალური მოძრაობა მოდის კონსტიტუციური უმრავლესობით, კონსტიტუციური უმრავლესობით მოდის. მე ვიდა 1.5 მილიონი კაცი. მაშინ უმრავლესობით მოდის, კონსტიტუციური უმრავლესობა აღარ არის. აი ეს იმის გამო ეს პასიური ამომრჩეველი, პასიურობს არ მიდის არჩევნებზე. როგორც წესი ჩვენთან არჩევნებზე მიდის 800.000-დან მილიონ კაცამდე, იშვიათად რომ 1.2 მილიონამდე, ეს უკვე კაი შედეგად ითვლება. თუ 1.2 მილიონი კაცი მივიდა არჩევნებზე. აი მილიონი კაცი რომ მაშინ უკვე ნაციონალურ მოძრაობას 95% ცდილობს.
და რაც უფრო მეტი მიდის არჩევნებზე, ეს რაოდენობა ნათლა არ იზრდება, შეიძლება გაიზარდოს რაღაც 500-600 კაცი, მაგრამ სერიოზულად არ იზრდება. და პროცენტი კლებულობს და ადგილები პარლამენტში, ნათლა აი ნაციონალური მოძრაობის და მაგათი განაყრებისა, თანდაკლებულობს. აქედან გამომდინარე ახლა ნაციონალური თუ მივიდა უმრავლესობა, თქვა 2 მილიონი კაცი მივიდა, ნაციონალური მოძრაობა მაშინ აიღებს 3-14% და მეც ვერ აიღებს. და აი ამ პასიური ამომრჩეველ შეუძლია რა ეს განეიკრაროს ეს საფრთხე, რასაც ქვია ნაციონალური მოძრაობა. და თუ არ მივიდა არჩევნებზე, რაც და რაც მეტი არ მივა არჩევნებზე, მით უფრო მაღალი პროცენტით გაძარცები რომ გადავდებო. საქმე რა შეეცეთ, დასავლეთი დასავლეთ ყოველ შემთხვევაში არა ის ჯგუფი, რომელიც დირიჟორი ამ ყველაფერს, არამედ ისინი, რომელიც აი ამ დირიჟორების დაქნეულ ჯოხზე გადაწყვეტილებას ღებულობენ. ამ არასამთავრობო ორგანიზაციებმა თავისი რაღაცა კვლევები დაარწმუნეს, რომ თითქმის ერთნაირი ქართველოსების ის რაღაც 25%-ამდე, 31%-ამდე ჩამოვარდნილნი და ეხლა შანსი აქვთ, რომ ნახეთ რა არის, პინა-პინა მიიყვანონ. თუ პინა-პინა მიიყვანენ, მაშინ გადა რევოლუციის მოხდენის შესაძლებლობა არ დიდი, მაგრამ თუ ქართული ოცნება აშკარად იღებს 60-65%, მაგალითად, აქეთ არაფერი არ არის, მაგას არც საერთაშორისო ექსპერტები კაცშული არ დაიჯერებს. მაგრამ აი ამ ყალბი კვლევებით, ისეთი როგორიც არაერთი გვინახავს, ვიღაც ვიღაცები დაარწმუნეს. ძალიან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რას ბატონ რასquilam თქვა, ვეთახმები. თუ მასიურად მივედი, მნიშვნელობა აქვს, ხალხი მასიურად მივა თუ არა. ქართულ ოცნებას თავისი სტაბილური მხარდაჭერი ყავს, ნაციონალურ მოძრაობას თავისი სტაბილური მხარდაჭერი ყავს, მაგრამ საზოგადოება, რომელიც წონის, ვინ უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში და 45% როგორც ზოგიერთ წინ არჩევნებზე, საერთოდ არ მივიდა არჩევნებზე, გადამწყვეტი 30%-ამდე არადის. ხა წარმოიდგინე, მაგალითად 20% მიიღო ერთმა, პირობითად 30% მიიღო ერთმა და აი ეს 45% მივიდა და იმ 25-ს დაემატა. ხო გახდა უკვე 65% და 70%. აქედან გამომდინარე, ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს სწორედ მაგ ნაწილს, არაქართული ოცნების მომხრეებს, აი თავგადაკული მომხრეები რო არიან, არანაციონალური მოძრაობის ხარდამკული მომხრეებს, არამედ სწორედ იმ ადამიანებს, რომლებიც ხანდახან საერთოდ პასიური არჩევებს და დღეს მე რა შეცვლით, არ ვიზამ ეგზისტენციალურია. უამრავ რამე შეცვლია, რომ ვიმდნენ არჩევნებს. უამრავ რამე შეცვლია. რამეს კი არა, ყველაფერს. ყველაფერს შეცვლია. მართალი, ეთა რეალურად ქართული ოცნების პროცენტულობა, ანუ მოდი ესე ვთქვათ, პირდაპირ ვთქვი. კრიტიკული massa იქნება თუ არა გადამტრიალებლების და არ გადამტრიალებლების დამოკიდებულია აი ამ ხალხზე. ესე იგი, თუ ეს ხალხი გამოვა, ვერავინ ვერაფერს ვერ იზავს, ვერც ისი ვერ განაცხადებენ. ანუ შეუძლებელია საერთაშორისო ექსპერტმა, როცა 65%, 25%-ს შეფარდება, თქვა, რომ აქ არჩევნები გაყალბა. Ну, ეგეთ ტოტალურ გაყალბება არ არსებობს. პირველი, მეორე. მაქსიმუმ რამდენი პროცენტია გაყალბება? გაყალბება 10-15, მაქსიმუმ 20%-ია, მეტი. მაქსიმუმი 25. აი ეგეთ არის, ეგ არის რაღაც ისეთ ქვეყნებში. და იმავე სიებში პირდაპირ. ჩვენ მოდი კიდევ ერთი ისა, რა შანსი აქვს რეალურად ოპოზიციას? მოდი ახლა ეს კითხვა დავუსვათ. რეალურად ოპოზიციის, აი ყველა ერთად აღებული, ყველა ერთად გადაბმული, თავის მხარდამჭერებიან არასამი ყველაფერად. ესე იგი მათი შანსი ერთად აღებული 30% არის აბსოლუტური მაქსიმუმი. თუ ხალხი მასიურად მივიდა, არანაირი შანსი არ აქვს. მე მაგას ვამბობ, 12-13%-ზე მეტი აღარ ექნება. თუ ხალხი მასიურად მივიდა, კიდევ უფრო ნაკლები იქნება, იმიტომ რომ მაშინ უკვე პროპორციები აქეთა და იქთა, ანუ ფარდობიტობა შემოდის. ანუ ესე იგი, მიზანი არის მასობრივი მობილიზაცია მომჩენა. მასობრივი მობილიზაცია. იმიტომ რომ ის ადამიანი პასიური ადამიანები მივიდა, ხალხი ვერც ამერიკა და ვერც ქვეყანა ვეღარაფერს ვეღარ შეძლებს. ის პასიური ადამიანები, რომლებიც არ მიდიან ხოლმე არჩევნებზე, არასოდეს არ არიან ეგეთი ნაციონალური მოძრაობის და მსგავსი ავანტურისტი ძალების მხარდამჭერები. ისინი ყოველთვის არიან სტაბილურობის მხარდამჭერები. შესაბამისად, ეს ხმები მივა ფაქტიურად 80-90% მივა ქართულ ოცნებასთან. და ვერანაირი დასავლური იქიდან ისი რომ გაყალბდა, რომ ვერაფერს ძალა ვერ ექნება, ეგ არის გამორიცხული. მაგრამ თუ პინა-პინაზე დადგა, აი მაშინ მათ სიტყვას ეკნება და სამყარო საზოგადოების შუა ნაწილი ვერასნობიერებს ამას ბატონებო, პროპაგანდა ძალიან სუსტი. ძალიან სუსტია პროპაგანდა. ესე იგი ისინი ვერასნობიერებენ, რომ მათი მისვლა არის აუცილებელი. ნახეთ რა, რამდენი ხანია ვითხოვ, მომეც საშუალება მოსახლეობას აუხსნა,
ის რომ ცესკოდან ვიღაცა გამოდის და ლაპარაკობს რომ აი არჩევნები გესტარდება, ეგ არ არის ხალხში ტრიალებს აზრი რომ ელექტრონულ არჩევნებით აი ამ ელექტრონულ არჩევნებით თუმე არჩევნები ხალხდება. ხალხო გამიყვანეთ და მალაპარაკეთ როგორ, ესე იგი უпроსტოდ რამდენად შეუძლებელია მაგის გაკეთება აი ამ სისტემით. მე დამიჯერებელი, იმიტომ რომ მე ტექნიკოსი ვარ, თან ხელისუფლების წარმომადგენელი არა ვარ და იქ ვიღაცა ქართული ოცნებიდან რომ ლაპარაკობს, ის დაინტერესებული პირად ითვლება. გამიგეთ? მეორეა, რამდენად ერკვევი შენ ამ ტექნიკაში ორი შეკითხვა რომ დაგისვა, ვეღარ მიპასუხებს. იმიტომ რომ იმან იცის პროცედურა და არა ის თუ როგორ არის სისტემა მოწყობილი. ხო და რა ვიცი მე, ნუ ახლა თუ ხელისუფლება თვითონ არ ცდილობს თავისი თავი გააძლიეროს, თუ ხელისუფლება თვითონ არ ცდილობს შემოიყვანოს ის ადამიანები იმაში რა ქვია პროცესში, რომელსაც თავთავის ნაწილში რაღაცა სიტყვა ეთქმით, ნუ ეგ ახლა უკვე გასაგებია. მე არავის არ დაუწებ ხვეწლას, მაგრამ ყველაფერს გავაკეთებ ჩემ ხელში რაც არის, რომ საზოგადოებას მივცეს სწორი გეზი და სწორი გზა, რომ ეს არჩევნები არის ეგზისტენციალური. უმნიშვნელოვანესი თუ ხელისუფლების გადატრიალება მოახერხა, სანეგრისტო გვიძახა, აუ კოალიციური უნდა იყოს, არანაირი კოალიციები ჩამოიქცევა ყველაფერი. ერთ დღეში ჩამოიქცევა. ვისთან კოალიციაც რანაირად შეიძლება კოალიცია? აი მაგ აბსურდზე ხო აღარ ვლაპარაკობ. ხო წარმოგიდგინეთ, აი აიღეთ მაგალითად და სურათი დავხადოთ რა. არის ქართული ოცნება, რომელიც არის მაგალითად 30-40% და დანარჩენი 60% არის აი კოალიციური პარლამენტარების. ვინ არის ქართული ოცნება? და ვინ არის იქ გადაწყვეტილების მიმღები? ხომ არის მე უკვე დასავლეთის გავლენა, რომელსაც შეუძლია ყველა ეს პოლიტიკური სუბიექტი მოისყიდოს და 60% გახადოს 40-ის წინააღმდეგ, ხალხო? ამაზე ხო უნდა დაფიქრდე, რა კოალიცია შეიძლება შედგეს და კოალიციური მთავრობა, რომელიც უკვე ჩამოყალიბებული ინსტიტუციებია, უკვე არსებობს რაღაცა პრინციპები, რაღაცა კულტურა, ინსტიტუტები არის უმაღლესი, ამიტომ არის საჩინია კიდევაც. და ვერასოდეს მე ისტორია მიჩვენებს, საქართველოს ისტორია მიჩვენებს, რომ კოალიციას არასოდეს არა, ქართული ოცნების კოალიციაც კი დაიშალა. ე, არც ერთი, ვერც ერთი მაგალითს ვერ მომიყვანთ, სადაც კოალიცია შედგა და ის მყარად დადგა, იმ არ არსებობს ეს ქართული ხასიათი და გამომდინარე. ახლა დიდი ბოდიშით ახლა როგორ უნდა გადავყლაპო ის? მე მაშინ ხო გამოდის რომ იდიოტები ვარ, ჩვენ ვერაფერს ცხოვრებაში ვერ ვსწავლობთ, ამდენი რამ ხდება და ისევ ილუზიაში ვცხოვრობ და ილუზიაში ცხოვრება არის თავის მოწყობა და ყველა ეს დიდი დანაშაული საკუთარი თავის წინააღმდეგ, იმიტომ რომ შენ როდესაც საკუთარ თავს ატყუებ და მით უმეტეს თუ ავტორიტეტული პიროვნება გარ და ამ წვილს მე ავცელებ, ეგ არის ორმაგი დანაშაული. რა ხო? ანუ ასე თქვენთან ახლა შეიძლება გავაგზავნო ისიც და კი ბატონო, ამ თემაზე კიდათ ბზანეთ. აი ახლა მე ხო თქვი რაც უფრო მეტი ხალხი მივა, ხო 2 მილიონი თუ მივიდა, ასე არანაირ შანსები აღარ არის, უკვე იქ. არანაირ. აი ახლა თქვი მივიდა 400,000 კაცი. რაცები მოვიდნენ? ეს ხო თქვით რომ ეს გამორიცხულია. ზარა მე სხვანაირს ვიძახებ. ზარა 400,000 კაცი ნაცები მოვიდნენ კონსტიტუციურ მრავლესობად. ქართულ ოცნებას საერთოდ არ ამაღებინებენ ხმას, ისე გამოყრია კაბინეტებიდან დაჯი არაფერს არ ეკითხავენ. და ჩვენ არ მიგვაყოლებენ და რა მოგვეყოლებენ? მაგაში ამარა ჯერი მიდგან დაიწყებენ. თუ მაგალითად მივიდა 800,000 კაცი უკვე 40% სერიოზული ძალა, რომ გამიყალბეს არჩევნები და 10% და 15% ყოველშიო და ამგვიდრო. მაგრამ აი ერთ რაღაცა შეგეკითხები. რატომ უშორდი მას 400,000 გამომჩეველი ყავს ნაციონალურ? მე ვიცახი პიროვნითად, ახლა შენ თუ სერიოზულად მე რატომ უშვებ? შეიძლება 400,000 კაცი არიღოს ამომჭერი 30% რო იღოს, 25% ამომჭერი. ის ჩვენ არ ვიცით რამდენად რეალური ყო ის პროცენტები, ისიც არ ვიცით. როგორ ტარდებოდა არჩევნები და რამდენად და ასე შემოაც იძახიან ქართული ოცნება უწერავდა. ხო და მაგას გეუწერე და არ მინდა ამისთვის. 250,000 რომ მივიდეს იმათი მხარდამჭერი და ქართული ოცნებისა რომ მივიდეს 100,000. რა გამოვა? რამდენად ვიძახებ? 20-ს მაჩვენებ მეტი, ესეთი რამე შეიძლება მოხდეს მეტი და მასიურად რო გავლენ უკვე ეგეთი რამის საშუალება, თუ მაგალითად იქ 40% აიღონ ასევა და იქ შეიძლება რომ 10% გამოუტყო და მომნალესობაში მოვიდო, მაშინ თელი ძალით იბრძოლებენ და ის დასავლეთი თელი ძალით დაუჭერს ხარს. მაგრამ აი როცა დაინახავს რომ 10% ჩამოვიდა და 15-13% ჩამოვიდა იმათი რეიტინგი და შანსი არა აქვს რომ იქ უმრავლესობა აიღოს, რაც არ უნდა ხარდაჭერა მიიღო და ის ამერიკა წვილაკი არაღერს გასვლა. აი ანკესებს აკეცავენ, აკესებს და საერთოდ დაახვენ აქ და იმიტომ რომ საყდენი და აღმოჩნდება რომ მათ აღარ გააჩნიათ საქართველოს. აქედან გამომდინარე, ანუ ხალხის ეს პასიური massa როგორი აქტიურობს და თუ მასიურად გააქტიურდება, საფრთხეები ჩამოდის მინიმუმ მინიმუმზე დადის საფრთხეები და პრაქტიკულად ეს საფრთხეები განეიტრალება რა დღეს ასე გვეშინია რომ აი ეს არ დაუშვებს ის ამერიკასაც წვილა არა აქვს აყრელი 300 მილიონი 350 მილიონი დაუჭდა შევანაის გადაყენება და ეხლა დაუჭდება 10 ჯერ მეტი
სამასი მილიონი და 3 მილიარდი დაუჭდება. გადასახრებული იმას არ აქვს და თვილა არ გადაყრის იმას. გასაგები. ბატონო ასკი მოგეხსენებათ ესე დიგიტალისტ კივილი გახდა საქართველოსთვის ბოლო პრეზიდენტი ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი. საინტერესოა თქვენი აზრი ორივეს მიმართ იქნება ეს კითხვა. რა ფუნქცია აქვს მას ამ შესაძლო გადატრიალებაში სალომე ზურაბიშვილს? რამდენად ქედისტია მისი ანტისახელმწიფოებრივი მესიჯები საზოგადოებისთვის და დანარჩენი მსოფლიოსთვის? დღეს შეხოთაშორის პარლამენტის თავმჯდომარემ გააშგარა ინიციატივა, რომ აპირებენ ისევ ხელახალი მიჩნენდეს დაცხებას. აი როგორ ფიქრობთ, რა როლს შეასრულებს სალომე ზურაბიშვილი ამ შესაძლო გადატრიალებაში? მე რადგან გასგონია ბატონო ზაო, რომ ეს დასავლეთი ხანდახან ძალიან აბსოლუტურად ფუჭ ადამიანებზე და აბსოლუტურად უაზრო ადამიანებზე აკეთებს თავის გათვლებს და ამაში ძალიან ბევრჯერ შეცდება. მაგალითად, ახლა ჩვენი ძაღი წარმატებული გადატრიალებაზე 80 გადატრიალება მოაწყვეს, ხო? ალბათ რამე რა წარმატებული გადატრიალება ქონდა მარტო ბოლხანებში. ბელორუსიაში ეცადნენ გადატრიალებას, ბელორუსი გამოუვიდათ, არ გამოუვიდათ. ვინ ჩაუშალა? რუსეთი დაეხმარა და ჩაუშალა, ხო? ყაზახსტანში ეცადნენ გადატრიალებას, ეცადნენ. ვინ დაეხმარა? რუსეთი დაეხმარა. გამოუვიდათ რამე ამერიკას, არაფერი არ აზერბაიჯანში, ყველგან აზერბაიჯანში ეცადნენ ალიევის ამოტრიალებას და რაღაცა. დაეხმარა რუსეთი, დაეხმარა რუსეთი. გამოუვიდათ, ვერ გამოუვიდათ. ა თურქეთში ეცადნენ, ვინ დაეხმარა თურქეთს? რუსეთი დაეხმარა. ასე რომ ჩამოყვეთ უამრავ. ალა მე გეტყვი ძალიან საინტერესო რამეს რა. და ერთი რაღაცა კიდე არ დამოვიწყდეს. ერთადერთი ქვეყანაა სოფლიოში, რომელსაც ამერიკა დაეხმარა და ფეხზე დააფენა. რომელი ქვეყანა თვითით? სამხრეთ კორეა. რატო დაეხმარა თვითით? იმიტომ რომ კორეა ამერიკამ შეცნობაზე რომ ვიეტნამის ომში დახმარებოდა და ვიეტნამის ვაშინგტონმა პრეზიდენტმა რაგვარი ამავისთან დიქტატორი იყო თავის მაგრამ თავის ქვეყნის პატრიოტი. მოსთხოვა რომ თუ დამეხმარები ამდენ მილიარდს მომწერა, თუ დამეხმარები ჩემი ეკონომიკის აღორძინებაში, მოუცემ ტექნიკას, ტექნოლოგიებს, სპეციალისტებს გამიზარდ, გამიზრდით, კი ბატონო, მე აქტიურად დაგეხმარებ თავ ვიეტნამს. მართლა ეგრე მოხდა. აღორძინეს მე ეს აფია კორეა. დასე აღორძინდა კორეა 40 მილიარდი დოლარი, უზარმაზარი სახარი 40 მილიარდი დოლარი მის ამერიკამ, გააგზავნა თავის სპეციალისტები, გააგზავნა თავის ზოგი მოხსნილი ქარხანა, ზოგი ახალი ქარხანა და დაუყენა ეს ყველაფერი და იმ შემდეგ დაიწყო კორეის განვითარება. მარტო ეგ არ იყო ხო? სალომე ზურაბიშვილის როლი როგორი იქნება ამ პროცესში? ჩვენ ვხედავთ მაგი უკვე მე ვხედავ აგის ტექნიკური თავრობის ფორმირებაზეც ფიქრობს დღეს ხოთაშორის იწყება კონსულტაციები, ესე იგი მინისტრთა კაბინეტის წარდგენა ეს. კარგია, უცნელი. დასავლეთის მისამართი შეიძლება ვთქვა რომ აი ხავს წალწაღებული ხავს ეკიდებოდა ეგ შემთხვევა სალომე ზურაბიშვილი. მაგრამ იმ ხავსაც ეკიდებიან ეს ახალგაზრდასმელი. ანუ არც ერთი ყველაზე აი წალწაღებულიც კი არ უნდა თუ დაკარგონ, იმიტომ რომ მათში დიდი რესურსია ჩადებული და როდესაც ძალიან გიჭირს მაშინ გადასახლული გაღონული ლუსმები არ აქვს. მაშინ გაღონული ლუსმასაც ცდილობ გაასვამო და თავიდან ჩააჩერო. ზუსტად ეგ შემთხვევაა. ამიტომ რადგან მათ ყველაზე ლეშინიათ რომ კრიტიკული massa ვერ ეყოლებათ მაგ დროს, ცდილობენ გააკეთონ ყველაფერი რომ ნიჰილიზმი შექმნა საზოგადოებაში რომელიც არ მივარჩევნებზე. მეორე ნაწილი კიდევ უფრო მეტად გააგრძელებს, აუ ევროპას კარგავ, მომავალს კარგავ და შემდეგ. ხო, ნუ ესე აუ როგორ ევროვიზები არის ხოლმე ხელისუფლებას როგორ თხოვე რომ მეთქი ჩადით და ძალიან გთხოვთ სპეციალურად პირდაპირ ეთერში აჩვენეთ იმ ევროპის ის ბნელი შავი მხარეები რომლებიც არჩა სამხალხმა იცოდეს როგორ ქაღალდის ხუთებში და როგორ მდგომარეობა ცხოვრობს უამრავი ასევე მოსახლეობა რას ნიშნავს ევროპაში სამსახურის დაკარგვას როგორ დღეში არიან ჩვენი აქედან წასული ქართველები და როგორ მონურ სამუშაოს ასრულებენ რომ აკ ილუზიებია რომ აუ ვიცი რა 3000 დოლარი რომ გამოაგზავნა შე დაალოცილო ერთი დანახული ყავს როგორ სამუშაოში მიიღო ერთ ახალს რომ ესე იგი რომ აკრო ცხენია მაგის გაკეთება, მაგ სამუშაოს აქ არ გააკეთებს. არ გააკეთებს. ხო და აი ამ ილუზიის დასამსხვრევად იმ ნამდვილი ჩრდილოვანი ამერიკის ჩვენების მხარის საჩვენებად ყველა რესურს დავხარჯავდი, რომ საზოგადოება სწორი წარმოდგენა ქონოდა და რას ნიშნავს ევროკავშირში შესვლა და რას ნიშნავს აი ეს რომ არის ეს საზოგადოება. რას ნიშნავს ტექნიკური მთავრობა ხალხს აინტერესებს მაინც. რას ნიშნავს ტექნიკური მთავრობა? ეგ არის სრული ბლეფი და წამოსულია ნახეთ საიდან. ესე იგი ამათ მიაჩნიათ რომ ეს პინაპინა დაიდება, იმიტომ რომ ქართულ უცნობის მხარდამჭერები ესე გაეს, რომელსაც წეგან საუბრობთ, ეგ დიდი რაოდენობა აღმოჩენილს არ მივა და ნიჰილიზმი იქნება მათში და ისინი არ მივნენ. არჩევნების შედეგები როგორღაც მივა პინაპინამდე, იმათ სიტყვას და იმათ იმას რომ არჩევნები გაყალდა ექნება გარკვეული ძალა, მაშინ ესე იგი ხელისუფლებას ნახეთ როგორი სიტუაცია
უნდა დანიშნო დროებით ხელისუფლება და ეს ხელისუფლება აღიარო წაგებულად. ამის შემდეგ ატარებ ახალ არჩევნებს და იქ უკვე გამოდიხარ როგორც გამარჯვებული და შესაძლებლობა გაქვს რომ მიიღო უმრავლესობა და ზოგიერთ შემთხვევაში საკონსტიტუციო უმრავლესობის, იმიტომ რომ ხალხი მეორე ძალას ნებდება, რეალური სურათი არავინ არ იცის და შეიძლება უმცირესობა ეს უბრალოდ უმრავლესობა მოექცეს უმცირესობის გავლენის ქვეშ. როგორც მიხეილ სააკაშვილის დროს, ნახეთ მიხეილ სააკაშვილის დროს გამოყენებული იქნა დიდი უარყოფითი განწყობა შევარდნაძის მიმართ. საზოგადოება რომელიც აფურთხებდა მიხეილ სააკაშვილს, მაგრამ უნდა ძალიან წასულიყო. ნახეთ როგორი განწყობა. ამაზე უარესი ვიმოვა. ნახეთ ამაზე უარესი დაუჭირეს სიმემოს. ამიტომ ეს ამაზე უარესი და ამაზე უარესი იგი 90-იან წლებში. საქართველოს დამოუკიდებლობა, მაგრამ ვერ გათვალა საქართველოს რომ ჩვენ ვიყავით ფაქტიურად აბსოლუტურად დასავლური პარადიგმაში უკვე მოთამაშე პატარა-პატარა პაიკები და როცა ზვიას გამსახურდი ამას მიხვდა უკვე იყო ძალიან გვიანი და ეს ყველაფერი ხო გამოვლილი გვაქვს ხო ცოტა ჭკუა ხო უნდა მოგვემატოს კარგი ბავშვებს ჭკუა არ აქვს მაგრამ მაგათ მამებს მაგათ ჩოლებს ზოგიერთ ჩოლებს რო უყურებ ესენი ესე პროევროპული ნოტოჩები დაბერილები და ამავდროულად ამას ცუდი იმით არ ვამბობ იმიტომ რომ არ მესმის ქალს რომელსაც აქვს ინდივიდუალური პირადი სილამაზე რატომ უნდა დაემსგავსოს ყველა ერთმანეთს ანუ კვატებივით რატო და თუ ესეთი მიბაძველური ცნობიერება გაქვს მიბაძველობა შენში ყველაფერში მუშაობს და მიბაძველობა გაქვს ევროპაზე მიბაძველობა და იმან რაშვილი უნდა გაზარდოს რომელსაც გემოვნებაც კი არ უყალიბდება საკუთარი რომ საკუთარ სახეში, საკუთარ თავში დაინახოს არა მიმბაძველური, ამეთ ორიგინალური სუბიექტი, პიროვნება და აი ეს მიმბაძველური საზიზღარი მე ვიტყოდი, რომელიც ჩემთვის ცნობიერების ცოტა დაქვეითებას ნიშნავს. გადავიდა პოლიტიკაში, გადავიდა განათლებაში, გადავიდა ყველგან სამსახურებში და ამავდროულად რაც ხოდა ხოდა აკნინებს ადამიანის შესაძლებლობებს, უნარებს და მის მეს და მის რაობას, იმიტომ რომ ადამიანის სუბიექტიდან ხდება massa, ანუ პოპულაცია ხდება, უბრალოდ რაღაც ადამიანის პოპულაცია და არა სუბიექტთა ერთობლიობა. ამისი გაგებაც აი ამისი ახსნა რატო უნდა მჭირდებოდეს. ნახეთ, რა მარტივია, რა ადვილია, მაგრამ ფაქტია. ამიტომ აი ამ საგიჟეთში გვიწევს ახლა ბრძოლა. იმიტომ ყველა აბსოლუტურად ყველა ადამიანი, რომელსაც ახლა პრეტენზია აქვს იმას, რომ აი მეც იქნება რაღაცა, იქნება 1-5% მიიღო რაღაცა, ყველა დადგეს ახლა თუ კი ვინმეს უნდა სახელმწიფოს მხარეზე. გამოვიდეთ მერე დაუდგეთ ქართულ უცხოებას ეგერი წინ და მოთხოვოთ ყველაფრის გაკეთება, რაც საჭიროა, მაგრამ ახლა გადავარჩინოთ არა ქართული უცხოება. არამედ სახელმწიფო განაგრძელებას და ომს. ერია გადასარჩენი კიდე. ერი, რა თქმა უნდა, ერი. მაგრამ რომ ლაპარაკო ბერი. ერი, რა თქმა უნდა, ქვეყნა სახელმწიფოზე ასე. ხო, სახელმწიფო არაფერი არ არის. ფატოლას, ერთი რაღაცა ბზანეთ. შეიძლება. აი ეს ახალგაზრდობას მინდა მიმართო. აი რასაც ახლა ეგენის ჩადიან, ეგენი პრაქტიკულად აი როგორ ვითხრა, ე ყველაზე არ მინდა თქვა ახალგაზრდობის ერთი ნაწილი სამშობლოს ყიდიან პრაქტიკულად, რომ აი იმ პერსპექტივით რომ ევროპაშია პერსპექტივა, აქ არ არის პერსპექტივა, სამშობლოს ყიდიან. მაგრამ და ნაპოსლეზე ბატონოთებული აი მე მინდა თქვენ გითხოთ ეჩვენიერ დღე შეიძლება სხვალ იყოს შეიძლება სიყოს ერთი წლის შემდეგ შეიძლება შეიძლება საერთოდ იყოს მაგრამ ეჩვენიერ დღეს ევროკავშირში რომ დეპორტაცია გაუკეთოს რაღაცა მიზეზის გამო ამ მიზეზების მოძებნა დიდი ისტორია არ უნდა და აქაც რომ სამშობლო აღარ გექნება და აქ რომ არაბებითა და იმით იქნებია დასახლებული და სად მოდიხარო რო გეტყვია სამშობლო აღარ გექნება. და იგი რა დეპორტაცია, სად უნდა წახვიდე ერთი გამაგებინე დღეს რო აღინდე შენი სამშობლო და ევროპა გირჩევია. სად უნდა წახვიდე? გითხრა მაგათი პასპორტი რა იქნება? ჩვენ ერთი წამით მოდიშით. ჩვენ ვიცით ყავს ერი სოფლიოში საბედნიეროდ, რომელიც 2000 წელიწადში სამშობლო არ ქონდა და დაიხეტებოდა ვინსად იყო რავი, ზოგი ინგლისი იყო, ზოგი ებრაელები ყავს შეძლებობაში. ხოლო 2000 წლის შემდეგ ისიც ერთი ადამიანი დიდი დახმარებით და დიდი ძალისხმევით როგორც იქნა მიიღეს სამშობლო. 2000-2500 წლის შემდეგ. და აი ეს დღეში ჩავთვინდები ჩვენს ქართველები და აი სახალგაზრდები, ვინც დღეს ევროპა უნდა და ხვალე სამშობლოს გარეშე დარჩენილები, რომ იქიდან რომ გამოყრიან და ხაც აღარავინ მიიღებს. აი მას ახსენენ ისინი. გითხრათ პასუხი? მე ჩემს სტუდენტებს მაგ შეკითხვას უსვავ, ევროკავშირო დაიშალოს და თქვენ რო იქ იყოთ. რას შრებით, რა გაქვთ მე? აი დაიშალა ევროკავშირი. სადაც წავალავენ ამერიკაში. აი პასუხი.
ნახეთ რამდენად არასერიოზული პასუხი, აბსოლუტურად სერიოზული. მაგაზეც ისტორია გვაძლევს პასუხს, ბანდონიო. ებრაელები ყველგან იდევნებოდნენ ჩვენი ქვეყნის გარდა. ამათე გარესნით. ყველგან იდევნებოდნენ. ჩვენ გამო. აი ერთიერი გაგიჟდა და დევნა დაუწყო. მეორე, მეხუთე გაგიჟდა. ყველა გაგიჟდა, იმ რა ქვია, 200 მინდა სახელმწიფო და. ჩვენ გამოვტოვეთ 30 წელი ამაში, მე ჩემ თავსაც გადანაშაულებ. 30 წელიწადში ჩვენ ახალგაზრდებთან ვერ ვიქცეოდით ისე როგორც ახალგაზრდები უნდა გაზარდო. ისევ პატრიოტები ამ ქვეყნის მოყვარულები და შემდეგ და პერსპექტივები გაუჩინო. ეს ჩვენი დანაშაულია. მე ამას ვაღიარებ მილიონჯერ, ბოდიში მაგ კიდე მოგიხდით, ბოდი შულებო. მაგრამ ამ გაუგებრობაში ჩვენ ვიყავით უსუსურები, იმიტომ რომ ეს დიდი დატრიალებული ბორბალი იყო. და აი ამ დიდ დატრიალებულ ბორბალში საქართველოს მაშინ ძალიან ძალიან წარეთ შეცდა. იგივე შეცდომა არ მინდა ეხლა ჩავიდინოთ და მე იმიტომ ვარ ფრთხილად და იმიტომ უფრთხილდები მეორე შეცდომის ჩადენა უკვე სიტუპიაკეს ნიშნავს. ეს უკვე აღარ არის შეცდომა, ეს ნიშნავს უკვე უბრალოდ იმას, რომ შენ ესე იგი როგორც შანსი ცნობიერებაში აღარ მოგიკითხება ლოგიკური აზროვნება. ამიტომ ვამბობ, რომ ეს არის შემთხვევა, რომელიც არცერთ შემთხვევაში არ უნდა დაუშვათ. მაგრამ მე მინდა წერა ბატონო თემურ ბძანა და ამასთანაც გადაცემაში ბატონო თემური დამეთანხმა მე რომ ჩინეთი დღეს აწარმოებს იმაზე მეტ პროდუქციას ვიდრე ერთსათაღებული ამერიკის შეერთებული შტატები და ევროპა. აქ მაგ ხედველობაში მე რეალური პროდუქტი, ანუ არა ფულში გამოხატული, არა რეალური. ი ფულში როა გამოხატული ჩინური პროდუქტი, რომ რა ქვია ამერიკულთან შედარებით ხუთჯერ დაჯერული იაფია. ის რაოდენობაში ხო ბევრად მეტია ვიდრე ისა. ფულით რო 3 მილიარდი თუსრებს, თქვა 3 ტრილიონი თუსრებს. ჩინეთისა 19 ტრილიონია, ამერიკისა 21-22 ტრილიონია. რაღაც იმით რო უცხო და ევროპისა კიდე 15 ტრილიონია. ჩინეთისა 20-ჯერ ხუთჯერა რეალური პროდუქტი, ანუ ბევრად უფრო მეტი ვიდრე ერთსათაღებული. თემ სოფლიოს პროდუქციით ამარაგებს ჩინეთი. და აი ახლა იძახია სულ ინდექსიურა დაიწყო იმაზე ლაპარაკი რომ ამერიკა ჩინეთს ხომ დაუწყეს 2027 წელსო. დაიწყო არის ამაზე ინტენსიური საუბრები მიდის და ხანსად მესმის ხანსად მესმის. და ესა რა ქვია ამერიკის თავარი მიზანი რომ ჩინეთის ეკონომიკა როგორღა დააქციოს და დაანგრიოს. იმიტომ რომ ნუმერ პირველი ეკონომიკა ხდება და საერთოდ ამერიკა გეგემონიას კარგავს. და ეს ეკონომიკა რომ დააქციოს კიდე ვინმე ფიქრობს რომ ნახევარი მსოფლიო მოწყდება? თუ ვინმე რაღაცა თანამედროვე ცივილიზაციას ეზიარა და როგორღაც არსებობს, ჩინური იაფი პროდუქციით არსებობს. საკმაოდ, აი ბატონი თეური დავედახება, საკმაოდ მაღალ ტექნოლოგიურ დონეზეა გაკეთებული ჩინური პროდუქცია, ზოს ბევრად იაფიღის ვიდრე მაგალითად ამერიკული და ევროპული პროდუქცია. მაგათე გარაცხებთ, იმიტომ რომ მათი ერთ-ერთი მიზანი არის ოქროს მილიარდამდე მოსახლეობის დაყვანა, ამიტომ ჩინეთში თუ დაჟირავენ ერთმანეთს და მთელი ინდოეთი ერთმანეთს დაუბრუნდება. აი ოქროს მილიარდი რო ხუთი თუ ექვსი წლის უკან იყო, როდის იყო? რო ჩავიდა 6 მილიარდი და რაღაცა ნაწილი და მთელი ერთ-ერთი ქალაქის გერმანიის ერთ-ერთი ქალაქის მთელი ქალები, თელღამი თუ უნდა გარე დაიჭირეს, კარგი. ყველა რო დიდი ბოდიში და იძალადეს და იმას აქნეს. აი არის ის მილიარდი და ას მილიარდები თუ აფეთქდა გადაულია ყველაზე ყველაფერს. ეგ უნდა გაიგო. ზანეთ, ბატონ თემურ, მე ახლა ასეთი კითხვა მეკრება, ჩვენ არჩევნების გარშემო ვტრიალებ და მოსალოდნელი გადატრიალების გარშემო. დაუშვათ ასეთი სცენარი. ესე იგი, ნუ მოხდა უბედურება, გადაატრიალეს ხელისუფლება. რა პოზიციას დაიჭერს რუსეთი ამ შემთხვევაში? მოსალოდნელი ეს არა სრული ინტერვენცია საქართველოსი. მეტყვის არ დაუშვებს აქ გადატრიალებას, რა თქმა უნდა არ დაუშვებს, მაგრამ მე იმ შედეგებსაც ესე იგი გაითვალისწინებს და ალბათ ადეკვატური ის ექნება, რა თქმა უნდა, სასჯელის ექნება საქართველოს მიმართ. აი როგორ წარმოგიდგენია თქვენ გადატრიალების შემდეგ რუსეთის დამოკიდებლება საქართველოს მიმართ? მაგას აქვს ორი მხარე, ერთი მხარე მოდი შეხედოთ გარე ეფექტი, ანუ თქვენ რომ რუსეთი არის ერთ-ერთი ინიციატორი ბრიქსის და ბრიქსის ქვეყნებს ეთქვიან, ნახეთ რუსეთი შემოიჭრა საქართველოსში, ეს არა მაგათთან საქმის დაჭერა როგორ შეიძლება, მაგათ ეგეც აწყობთ. აკადან გამომდინარე რუსეთი ძალიან ძალიან ფრთხილად მოიქცევა, მაგრამ ის რომ აქ ნატოს ბაზების გაჩენის საფრთხე დადგეს, მაგას არ დაუშვებს ეგეთ შემთხვევაში. ანუ ჩვეულებრივ შემთხვევაში შეიძლება ისინი არ ჩაერიონ, მაგრამ რა წამს კი დადგება საკითხი მაზე, რომ ნატოს ბაზების განლაგების საკითხი შეიძლება აქ უკვე მსჯელობა წავიდეს, მაგ შემთხვევაში ისინი ნამდვილად ჩაერიონ. დაუშვებს გადატრიალებას რუსეთს, თუ მაგრამ გააჩნია იმ მომენტისთვის როგორი სიტუაცია იქნება, თუ გარემო სიტუაცია უკვე ისეთი იქნება, რომ მთელი მსოფლიო კარგად მიხვდება, ვინ არის ამ ყველაფრის ამან ჩავანი?
ვინ არის რომელიც დედამიწას არ კერებს და ანგრევს, მაშინ რუსეთი თავისუფლად შემოვა და ძალიან კარგად შეძლებს იმის ახსნას, თუ რით იყო განპირობებული მისი შემოსვლა და მე ისევ გასვლას და შესაბამისად ახალი არჩევნების დემოკრატიულ ვითარებას ჩატარების. მე ყველაზე ძალიან მაგიზერებს ხოლმე სხვა რაღაცა, რატომ უნდა იყოს იმისი საფრთხე, რომ ვიღაცა მე მატერიალებდეს, როდესაც ჩვენ შეგიძლია ხელისუფლებაში ცვალო კადრები, პიროვნებები შემოყავდეს ისეთი ახალი იდეები და გენერირება ხდებოდეს ისეთი ახალი მეების, რა ქვია, პროექტების, რომ საზოგადოების ხარდაჭერის იმედი გქონდეს ყოველთვის. აი ეს ხელოვნურობა არ მაწ, რა ქვია, არ მესმის. დანარჩენი ყველაფერი გასაგებია. ეხლა რაზეც არ უნდა ვიყო მე გაბრაზებული. აი როგორც გახსოვთ, მაშინ 2008 წელს ომერო დაიწყო და მთელი ოპოზიცია მაშინ გაჩერდით, მორატორიუმი გამოაცხადეთ, რომ ნაციონალურ მოძრაობას აღარ ვესხმით, იმიტომ რომ საქართველოში დაიწყო ომი და ომის შემდეგი მოვლენები. აი ეხლა ესე მორატორიუმს ვაცხადებ მე, პირადად ჩემ თავზე ვამბობ, ქართული ოცნების მიმართ რაღაცა პრეტენზიებს დაშინდოთ. თუმცა ბევრი მაქვს კიდევ ერთხელ ხას უსვამ. დამთავრდებოდა ორი არჩევნები. მე პირველი ვიქნები ისევ, რომელიც ვილაპარაკებ იმაზე, თუ რა უნდა გაეკეთებინა ქართულ უცნობებს, რას არ აკეთებს და რა არის გასაკეთებელი და რა არ მიდის სწორად. ამას ვაკეთებდი 2012-16 წლებში და არც არასოდეს მახსოვს, აი დეფიციტები ჩვილებს, რომ ქართულ უცნობებიდან ვინმე შეკვას, რომ ბატონო რატო ვაკრიტიკებ. იმიტომ რომ მათ ესმოდათ, რომ მე სწორი ვიყავი მაგ შემთხვევაში, მაგრამ იყო საკითხები, რომლებიც მე თვითონ უნდა მივხვდარიყავი და მივხვდი ეს რატომ ვერ კეთდებოდა, მივხვდი უკვე როგორი ზეწოლები, როგორ პირადად შევესწარი ამ ზეწოლებს, მივხვდი რატომ ვერ აკეთებს ქართული ოცნება ამ საკითხებს. ანუ ნებისმიერი ეროვნული საქმე, რომელიც არ უნდა მოსულიყო, ეგრევე იწყებოდა თავდასხმა. ეგრეთ წოდებული იაფი ფულზე თავდასხმა მსოფლიო ბანკის. ეგრეთ წოდებული ესე იგი რაღაც 100 საწარმოს გაშენების, არა თქვენ ევროპაში შედით, გააკეთეთ რასაც თქვენ გეუბნები და მერე ჩვენ ამას ყველაფერს გაგიკეთებთ და ასე შემდეგ. ანუ აი ეს მოსახლეობა მარიცის. ჩვენ შემოგვიწვათ ყველაფერს. ხო, იმიტომ მინდა რომ ქართულმა ოცნებამ რაც შეიძლება მეტი რამ გააჟღეროს. იმიტომ რომ მაშინ მეც ვერ ვამბობდი ხელისუფლებაში ყოფნისას, იმიტომ რომ მე საფრთხეს ქრეში დავაყენებდი ხელისუფლებას, მე როეს ამბავი გარეთ გამომეტანა. მე ხლა რაღაც ხელისუფალი არა ვარ და ხელისუფლებაში არ ვარ, უფლება მაქვს ამაზე ვილაპარაკო, შეიძლება ქართულსმა ჯერ კიდე ვერ ილაპარაკოს. ამიტომ მე მინდა რომ არა დათვური, არამედ მეგობრული სამსახური გაუწიო არა ქართულ ოცნებას, არამედ ჩემს სახელმწიფოს, აი იმ საქართველოს, რომელიც დღეს შეიძლება ისევე გადაიჩეხოს, როგორც 90-იან წლებში, იმის შემდეგ სამოქალაქოა დააქცია მთელი ჩვენი ეკონომიკა და ის არარეალური ეკონომიკა, რომელიც ჩვენ გვაქვს. რაზეც ბატონ ნასხიდამ ხაზი კარგად გაუსვა, იმიტომ რეალური ეკონომიკა შენი გადარჩენა, იმიტომ პატარა, აი ხლა ტურისტულ იმაზე ეგრევე მოახდენს გავლენა, აქ თუ მაგათეთ პატარა გამოსვლები დაიწყება. ეგრევე მოახდენს ტურისტულზე გავლენას, შესაბამისად შენი ეკონომიკა უკვე გივარდება. უფრო მეტი შეიძლება ეგეთ არეულობის დროს ის ადამიანები, რომლებიც აქ ჩამოვიდნენ, თავისი კაპიტალით გაიქცნენ და ეგრევე ისეთი ვარდნა გექნება, ვერ წარმოგიდგენ, მაგრამ რეალური ეკონომიკა არის მხოლოდ და მხოლოდ გარანტია იმის, რომ შენ ხარ სუბიექტი, ვინც აწარმოებს პროდუქციას, რომელი პროდუქციას მსოფლიო სჭირდება, ჯერ პირველ რიგში შენ საქართველოს მინიმუმ ჩანაცვლება უნდა შეგეძლო, შენ უნდა ქონდეს ალტერნატივა, რომ მინიმალური ქონდეს იმპორტი და მაქსიმალური ქონდეს ადგილობრივი წარმოება. და მეორე უკვე გადახვიდე უკვე ექსპორტზე და მნიშვნელოვანი გახდე ყველა იმ ქვეყნის ეკონომიკაში, რომელიც შენ გჭირდება როგორც პოლიტიკური გავლენის სუბიექტებთან ურთიერთობა. კიდევ ერთხელ ამბობ, ეკონომიკა და პოლიტიკა, რამ ხელაც გაქვს ეკონომიკა, იმ ხელა გავლენა გაქვს პოლიტიკური. თუ შენ ეკონომიკა არ გაქვს, შენი პოლიტიკური გავლენა არის აბსოლუტურად არაფერი. ბატონო, თქვენთან მეკრება ასეთი კითხვა. თქვენი აზრით, ყავს თუ არა დღეს ქართულ ოცნებას, ესე იგი პარტნიორი პოლიტიკური პარტია, ანუ ვინც ალიანსში იქნება მასთან არჩევნებში. აი მაგალითად, არის ასეთი ალიანსი, ეროვნული ერთობა, რომელიც რომელშიც ერთიანდებიან პატრიოტთა ალიანსი და ალტიფო კონსერვატიული მოძრაობა. აი რა პოზიციას დაიჭერენ ისინი დაუშვათ იმ შემთხვევაში, თუ დაპირისპირება დაიწყება საქართველოს თქვენი აზრით? მე რას უყურებ პატრიო იმას, რა ქვია, ალტიფოს, რა ქვია მაგათ პარტია? კონსერვატორები. კონსერვატორებს. ყოველთვის სწორი პოზიციები ჩერეთ ყოველ შემთხვევაში ძღემის. თუ ახლა ვილაპარაკებ იმაზე მაგათ პროგრამებზე და რა, მე ადრეს გითხარით, რომ მე რასაც უყურებ ამ ძალას, არა აქვს საშუალება, რომ ქვეყანა კრიზისა გამოიყვანოს მეთქი. თუმცა სერიოზული როლი ითამაშოს ქვეყნის ბეჭში და ანუ ამ განვითარებაში და აი ამ პროცესებში, ეს ამის ძალა. აი ვის მხარეს შეიძლება დადგეს? აი ახლა მე მოუწოდებ აი ამ მომრჩევლს, პასიურ ამ მომრჩევლს. მიიბრძანდით და ხმამიეცით
ქართულ ოცნებას, მაგრამ თუ მაინდამაინც ეხლა იქიდან ზამთრები ქართულ ოცნებას მისცეს ხმას, იმიტომ რომ არ მიდის ზოგი თვლის აზრი არა, აქ მაინც ჩემოსაც გადაწყდება ყველაფერმა. თუ მივიდა და დაფიქრდა უკვე, მეორე მისცეს ქართულ ოცნებას ხმას, მაგრამ თუ არიან ისეთები, ვინც განაწყვეტებულები არიან, კი ბატონო, ვინც განაწყვეტებულები, მიიბძანდი და აი ამ ატიმფოსა და ამ კონსერვატორულ მოძრაობას დაუჭირეთ. მე სხვადასხვის ბატონას არ დაუჭიროთ მხარი ამ ქვეყნის მტრებს, მეხუთე კოლონას. დანარჩენ ვისაც გინდა დაუჭირე მხარი. მე მახსენდება ანტიფოსის და ეხლა აი საინტერესო რაღაცას გეტყვით რა, აი ზრუნ დადგა ისა რა ქვია, როდესაც 2000 წელში აზიის დიდი კრიზისი იყო, მაშინ კორეას, აი სამხრეთ კორეას დაუდგა საშინელი გასაცდელი და პრაქტიკულად ქვეყანა დაქცევისა და აი სწორასაც ხო ბატონო წელში ინვესტორებმა გაიტანეს, ინვესტორებმა დაიწყეს მთელი კაპიტალისტების აქ ტრილიონებზე იყო ლაპარაკი. მაშინ გამოვიდა კორეის, აი მე ჩემთავრობას მინდა მიმართა. მაშინ გამოვიდა კორეის ხელისუფლება და მიმართა ხალხს, რომ ხალხ რა ასეთი ძიმე სიტუაცია აქვს. ქვეყნის ხაზინას კი აქვს ახე იმარა ტრილიონები არა აქვს, რომ ამას გაუკლავდეთ და იმასაც. ყველას ვისაც რითი შეგიძლია და როგორ შეეწირა შეეწირა სახელმწიფოს. უზარმაზარი თანხები აიკრიფა ხალხმა, მიუტანა უკანასკნელი ოქრო, გრამი ოქრო მიუტანა და ჩააბარა და აი ამით მე გადარჩა სამხრეთ. აი ახლა ჩვენთა ზუსტად ის სიტუაციაა რა. ზუსტად ის სიტუაცია თითოეული ადამიანის პასიურობა, ეს არის ქვეყნის დაავადების თორფასი. მე გააქტიურე ეს პასიური უმრავლესობა, თუ არა გავააქტიურე და არ მივიყვანე დარჩენებზე, თუ მივიყვანე ჩვენ საფრთხეები როგორ გითხრათ რა, 1%-ღან დარჩება 100%-დან, 1% ისი შეიძლება აღარ დარჩეს. თუ არ მივიდა საფრთხეები ძალიან დიდია. აუცილებლად დასავლეთი გამოიყენებს ამ იმას, რომ აგე რა, ხალხი არ მივიდა უმაღფილვა შეიძლება, მაგით არ მივიდა და აი ამიტომ დაიწყებს იმას რა. გადატრიალებას. ეს ერთი. მე კიდე თავრობისთვის იქნება ძალიან დიდი მნიშვნელოვანი. როცა ეს პასიური ხალხი გააქტიურდება და მივარჩენებზე თავრობა რა ერთხერომივა და მეორეთერომივა თავრობეთ აქ ხალხი წვეთო და არა ამერიკა და არა გერმანია. ესე იგი ხალხს უნდა გაუწიო მე ანგარიში და ხალხმა უნდა იმასახლოს რა ქვია. თუ ხალხს არ გაუწიო ანგარიში შეიძლება საერთოდ ამ ხალხს არ მომიყვანოს ხელისუფლებაში და ამერიკა და გერმანია აქედან გამომდინარე თავრობა უკვე დაუწყებს ხალხს ანგარიშის გაწევას. დღეს ანგარიშს არ უწევს. ეს უცებს ანგარიშს იმას რა ქვია ამერიკას და ეს არა უკვე უკვე არა. ბატონო ესე იგი ჩვენ ვიცით რომ დასავლეთის მიზანი დღემდე არის კავკასიის აფეთქება, საფრთ კავკასიის აფეთქება. საქართველოს ჯერჯერობით არ გამოუვიდათ. სომხეთი ამისთვის უკვე გამზადებულია, თუმცა სომხეთი იმდენად არ არის მნიშვნელოვანი. ჩვენ ვიცით რატომაც უნდათ სამხრეთ საქართველოსში სიტუაციის აფეთქება. აი თქვენ როგორ ფიქრობთ ამერიკაში მიმდინარე პროცესები, მეფედელობაში მაგალითად წინას არჩეული ბატალიები, მაგალითად გუშინ ტრამპს ხონდა პენსილვანიაში თავის მხარდამჭერებთან ეს მომჩენებთან შეხვედრა და სხვადასხვა ერთ-ერთმა ქართველმა ანალიტიკოსმა ყოფილმა დიპლომატმა დაწერა რომ ფაქტიურადო გადაწყვეტილია არჩევნების ბედიო ტრამპი იგებსო. თქვენ როგორ ფიქრობთ, აქვს თუ არა მნიშვნელობა ესე იგი რომელიმე კანდიდატის გამარჯვებას სოფლიოში მიმდინარე პროცესებზე და რა გავლენას მოახდენს ის საქართველოს? მოდი ეს ტრამპს უთქვამს რომ ესე იგი მეო თუ მოვედი ხელისუფლებაში წლის ბოლოს ესე იგი დავამთავრებო რუსეთ-უკრაინის ომს. კი ბატონო, მაგრამ მოდი ასევე ფიქროთ რომ ამერიკის ცნობიერებაში არსებობს ერთი მნიშვნელოვანი რამ, America First. ეს იმას ნიშნავს რომ შეიძლება ახლა ომი გააჩეროს სადღაც რაღაცა შეაჩეროს, მაგრამ საბოლოო ჯამში ამერიკის შეერთებული შტატების მთელი ცხოვრების წესი აგებული არის სხვა ქვეყნებიდან როიტყან ნაღების აღების სისტემა. აქედან გამომდინარე ისინი ამას ვერასოდეს ვერ მოიშლიან და ფორმები შეიცვლება, გეგმები შეიცვლება. თუმცა თუ თვითონ ამერიკამ გადაიტანა იგი, იმიტომ რომ ამერიკაში შიგნით აფეთქების საფრთხეება ძალიან, ეს უკვე ძალიან რეალურია და არ არის გამორიცხული სხვა შეერთებულ გარკვეულებს ეგეც აწყობდეთ, იმიტომ რომ იქ საგარეო ვალებთან და მთელი ამბები ხდება, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებს უკვე უზარმაზარი აქვს და შემდეგ პლუს მაგას თქვენიც რომ ადვილად შეიძლება კრიპტო სისტემის გაძარცვა, თქვენიც რომ ყველა კრიპტოვალუტის ფაქტიურად თითქმის ყველა კრიპტოვალუტის პლატფორმები არის ამერიკული პლატფორმები და თუ ამერიკული პლატფორმები აი ამ კრიპტოვალუტის როცა შეკეთავს იმას რომ თქვენ თელა პლატფორმას გამორთავ ფაქტიურად ვერ არის ვერ არის ვერ უჩევლებს და არ არსებობს რაიმე გზა
იმის რომ თქვენ უკან დაიბრუნოთ. ანუ მან ბევრი ბევრი მაიმუნობა დებს პირდაპირ ვიტყვი რა უამრავი. აქედან საპრიზ მუსაღავს მოდის გასხდება. აქედან გამომდინარე რა შედეგი შეიძლება მოყოს არ ვიცი. თან ვიცოდეთ რომ შეერთებული შტატები არავის დამდობი არ არის დედამიწაზე და თუ დედამიწა სულ გაიჟუჟება და დავა 1 მილიარდამდე ეს არის იდეალური შედეგი რომელიც ამერიკისთვის არის სასურველი. ანუ უბრალოდ ამერიკისთვის კი არა იმ გავლენის პირებისთვის გლობალური რომის პარტიისთვის. დიახ, რომლებსაც ეს იგი ჭირდებათ რომ სოფლიო იყოს მათი გავლენის ქვეშ და თუ ეს მოხდება, მაშინ იმ 1 მილიარდზე გავლენის მოპოვება არის ძალიან მარტივი და სრული მორჩილების მიღება ყველა დედამიწის ყველა სახელმწიფოს იქნება ძალიან მარტივი. ანუ ფაქტიურად მათი გათვლები იქნება ძალიან ბევრი ვარიანტებით. და ამისი შეუძლებლობა, ანუ ისინი ამას ვერ მიახსენენ იმ შემთხვევაში, თუ სოფლიოს გონიერი ნაწილი მიხვდება იმას, რომ სოფლიოს აშენება არის სხვა გზით შესაძლებელი, შექმნის ალტერნატივას ეგრეთ წოდებულ გეოპოლიტიკურ ახალ ცენტრებს, გაჩნდება სახელმწიფოების შორის რეალური კონკურენცია და წავლენ სახელმწიფოები უკვე იმაზე, თუ როგორ მოუარონ დედამიწას, იმისთვის, რომ გადარჩეთ ყველა და არა კონკრეტული ჯგუფები, რომელსაც დღეს აქვს ეკონომიკის 2-3 ხელში დედამიწის. ისე რომ ვფიქრობ, რომ ეს არის ჩვენი უახლოესი ამოცანა. ბატონო, ასე და 29 აპრილს გახსოვთ, ბატონი ბიზნეს ევანჩი რო გამოვიდა აციაზე, მან ესე იგი ბრალის დასდო გლობალური ომის პარტიას. აი თქვენ როგორ გესმით, რას ნიშნავს გლობალური ომის პარტია? გლობალური ომის პარტია ეს არის კოლექტივი დასავლეთი, უბრალოდ სინონიმი არის ეს გლობალური ომის პარტია. პირდაპირ არ იძახს რა ქართული ოცო. ვინ დგას ამის უკან? ამერიკა და ევროპა დგას, ვინ დგას მაგის უკან? ამის უკან დგას უდიდეს კონცერნები, რომლებიცაც არის ეკონომიკა და სოფლიო. რა თქმა უნდა, ამერიკას კოჯახური კლანები მართავენ, პრეზიდენტს ვინ ეკითხება, ტრამპი მოვა თუ ბაიდენიც რო დატოვა, ვინ ეკითხება? რა და მეტად ბაიდენია თუ ტარ პრეზიდენტს ვინ დააჩრი გადაიყვანს მეორე. იმიტომ აი ამ ხო კლანებს ყველაზე მეტად ბაიდენი აწყობდა და იმდა წარადგენეს ბაიდენის კანდიდატურა, იმიტომ ის ვეღარ აზროვნებდა და ვეღარაფერში წინააღმდეგობას ვეღარ გაუწევდა ამ ოჯახურ კლანებს. ვინც წინააღმდეგობა გაუწია და სერიოზულად ყველა მოკლეს და იმას აღდგა. ერთი წინადადება შეიძლება. ძალიან. აი ნახეთ, ჟურნალისტები დაძებენ ჩვენ პოლიტიკოსებს და ეკითხებიან, რომ აბაო ვინ არისო გლობალური პარტია? და ვერცეთმა ვერ ვქო ტრამპს კითხეთ, იმან თქვა რომ მე რომ მოვალო გლობალურ ომის პარტიას გავანადგურებო და კითხო ერთი და ჩვენთვის გლობალური ომის პარტია არის სწორედ ის გავლენიანი ეკონომიკის გავლენიანი კლანთა ერთობლიობა, რომელსაც ქვეშ აქვს ამოდებული სოფლიოს ყველა სავაჭრო, რო ითქვა ეგრეთ წოდებული გლობალური მარკეტები. ბანკები რა სავაჭრო? უდიდესი ესე იგი საბანკო სისტემა, სასაკუთრო საფონდო ბირჟები, პლუს მაგას რესურსები, კავშირგაბულობის და მათ შორის მთელი სამხედრო მრეწველობა და შემდეგ და მთელი სოფლის ეკონომიკა იმართება დაძაბულობების მართვით და აქედან გამომდინარე ვისაც ჩადო ფული, მერე საიდან რა მოიყო, ვინ როდის გაანადგურო, სად ერაღი შეიტანო, სად გამოიტანო, აი ეს არის გლობალური ომის პარტია, რომელიც ახერხებს სოფლიოში პროცესების მართვას, როგორც საჭადრაკო მაგიდაზე ოღონდ თამაშის წესები დაცული კი არ არის, მას უფლება აქვს თავისი ფიგურები დადოს ნებისმიერ სადაც უნდა და შეიძლება ითამაშოს წესების მიხედვით. ამიტომ მარტივად ვადარებთ მაგას, ეს არის ის ესე იგი ჯგუფი, რომელსაც საჭადრაკო მაგიდაზე უფლება აქვს ყველანაირი სულა განახორციელოს თავის ფიგურებით და შენგან მოითხოვება აბსოლუტურად ყველა წესი და თამაში. ანუ შეუძლია პირდაპირ მათი გაგიკეთოს. აი ამის ძალიან და მე ერთი კითხვა გასაგებია. ჩვენი განაცხადება მინდოდა. სხვადასხვაშორის როგორც რესპუბლიკელების, ისე დემოკრატების პოზიციები აბსოლუტურად ერთიდეგივე ჩინეთის მიმართ. რატომ? იმიტომ რომ ხედავ რომ ჩინეთმა გადაუსრო ამერიკას, უკეთ ამერიკის გეგემონია იკარგება. ახლა იძახიან ჩინეთი ომს დაიწყებს რომ გაძლიერდებოდა ამერ. არ დაიწა ჩინეთს ძალა დაპრობინ სოფლიო. ისედაც არ დაპრობინ სოფლიო ეკონომიურად და რაღაც უნდა რომ ომი დაიწყოს. ვის თანა დაიწყოს ომი? პირიქით იქ მაგაზიი და მაგას იძახიან პირველი პირები ჩინეთს, რომ ვინც აი ამაზე ლაპარაკობს რომ ჩინეთი ვიღაცას ომ დაუწყოს, ის ჩინეთი წერია. კი. ის ჩინეთი ისედაც არ და რა თქმა უნდა. აი ახლა შეხედეთ რა ამერიკის თავის კივილი იყო ჩინეთი, ევროპა, აი მიმდევრობის ხრებასა და რუსეთი. და აი ევროპა უფრო დიდი თავის კივილი იყო ვიდრე რუსეთი. მაგრამ ამარ რა გააკეთა რუსეთთან დაიწყო მი. რა აფეთქა, რა ვინა უფეთქა რუსეთმა აფეთქა ისე ჩრდილოეთის ნაკადი?
ევროპას ვინ გაუბედურა? ვინ გადაუკეთა ჩრდილოეთის კომუნიკაციები? სინამდვილეში ანადგურებს ევროპას ერთდროულად და რუსეთს ანადგურებს ერთდროულად. ამერიკა ევროპა რომ მიხვდება, რომ ამერიკა ევროპას ანადგურებს და უკვე ბოლო ქარხანა რომ გაუჩერდება და ამას მიხვდება, უკვე ძალიან გვიან იქნება. როგორც ახლა ჩვენთვის არის დაგვიანებული, ჩვენ რა დრო გვექნება რამტერთან ხონდა საქმე, ხო? სხვანაირად იქნებოდა დღეს ჩვენთვის. ჰიტლერის მაგათი პროექტი იყო, რომელიც პირველი მსოფლიო ომიც და მეორე მსოფლიო ომი. რა თქმა უნდა, აბა რა. ერთი კითხვა და მასვე. ამერიკელების პროექტი იყო, აბა ის. გადაცემას სულაშონ ჩვენს პრემიერ-მინისტრ რეაგ გობახიძე საყოდურობენ, რომ მან ჟურნალისტებთან გააკეთა ასეთი განცხადება. ვეცდებით მომავალი წლიდან ურთიერთობა დავალაგოთ გლობალური ომის პარტიასთანაც. როგორ უნდა დაალაგოს საქართველოს? აი ყველაზე საშიშია ეგ არის მხოლოდ როგორ გითხრათ პოლიტიკური დიახ ეს არის პოლიტიკური უბრალოდ სულა რომ ესე იგი ჩვენ არ ვაპირებთ ესე იგი მტრობას ჩვენ შევეცდებით ურთიერთობის დაალაგებას ანუ საუბარი არის იმაზე რომ ხშირად იმეორებენ ის რომ გლობალური ომის პარტია ჟურნალისტებმა ეს ადვილად დაიჭირეს და მე ამ გლობალურ ომის პარტიას რა უყურნ აღარ იციან, ამიტომ ერთადერთი გზა დარჩათ ეგ, თუმცა ჩვენი პოლიტიკოსები უფრო სხვაგვარ განცხადებებს აკეთებენ და მე ესეთი უკან დახევა თავისივე სიტყვების არ უწევთ ხოლმე. ამიტომ, ნუ სამწუხაროა, მაგრამ ეს უბრალოდ პოლიტიკური სულაა, ამიტომ არ შეიძლება გლობალურ პარტიას როგორ უნდა ომის პარტიას როგორ უნდა დავაგდე. არ არსებობს. მაინც რა მათქმელია ეს, სხვადასხვა ძალიან დიდი ხილიკის საგანი გახდა ეს და საყოველთაო. ხო, ნუ მე ასე ვიტყოდი, რომ ეს შეიძლება უბრალოდ აი ხო რაც წამოწდენასავით ვარიანტია. მაგრამ ერთხმა რომ ჩვენ გადავწყვეტთ ურთიერთობას ესე იგი ამერიკასთან და დავალაგებთ ესე იგი ომის პარტიასთანაც. კი. ეს სხვა არის რომელი ისეთი სულა შეიძლება ყურადღების გადატანის თორემ დღეს საქართველოსთვის თქმა იმის რომ ისინი დასავლეთთან ესე იგი ამ იმას უკვე აღარ აპატიებენ და ასე შემდეგ არის წამგებიანი არჩევნებამდე, იმიტომ რომ ეს ნიშნავს კიდევ უფრო მეტი მტრის გაჩენას და კიდევ უფრო მეტის გადატეხვას, რომ აი ისინი ყველას წინააღმდეგ არიან. ანუ ფაქტიურად იმის რომ შეიძლება ფაქტიურად იზოლაციაში მოექცეო თავი, შანსები იზრდება. ამიტომ ეხლა უნდა შეარბილო ეს ყველაფერი, გადაიარო და განცხადებები აკეთო მერე, რომელიც არის სწორედაც რომ ორი წუთი გასი ტიპი. ძალიან მე რიში თქვა მინდა მე ყველაზე მეტად ზუსტად აი მაგისი მეშინია და აი ეს რამენაირად ქართულ ოცნებას უნდა დაგვიმტკიცოს ჩვენ დაერხავს მე ჩემზე იძახი ერთი თქო ქართულ ოცნების წინააღმდეგი არა ვარ იმ შეცდომების წინააღმდეგი ვარ რაც ქართულ ოცნებას ჩადენილი აქვს და რასაც დღეს იდეს თორე ჩვენ ქართულ ოცნებაზე უკეთესი დახვეწილი პარტია არა ყავს და სამწუხაროდ არჩევანი უნდა გავაკეთოთ ისე უარესსა და იმაზე უარესშობს ცუცა და იმაზე უარეს შორის და სხვა გამოსავალი არ აქვს. ისევ ქართულ ოცნებას უნდა დაუჭიროთ ხარ. მაგრამ აგერ არის კიდევ ის რა ქვია ეს კონსერვატორული მოძრაობა და ვისაც არ უნდა ქართულ ოცნებას მე მაგაში ვერ გავერკვე სხვა შორის ეხლა ორ სიტყვით ვიტყვი მაგ მერვე ნომერზე. ნახეთ რა არის პოლიტიკური სუბიექტი რომელიც შევა პარლამენტში უნდა იყოს ანუმცირებაში ანუმცირებაში. თუ შენ შედიხარ და ქართულ ოცნებას დედა საგინებ დღეს და ამბობ რომ ყველა ვინც ქართულ ოცნებას აძლევს ხმას ლოხია, ანუ ყველა ჩვენ ლოხები ვართ. როგორ აბეჭდი შენ მე მას არ ვიძახი, რატო? არა, მან თქვა, მან თქვენ კი არა. თქვენ კი არა. ალტიმფოს თავმჯდომარემ თქვა, ანუ თუ შენ ამბობ რომ ქართულ ოცნებას ვინც აძლევს კინაღა საქართველოს ინტერია და ყველა არის ლოხი, ვინც ქართულ ოცნებას აძლევს, შესაბამისად შენ მარტო უმცირესობაში რჩები და როგორ მივცე ხმა იმ ძალას რომელიც ქართულ ოცნებას ასუსტებს და სინამდვილეში აძლიერებს მაშინ გამოდის რომ უმცირესობას. დიდ მოდის ვიხდი. ამიტომ ჩემი დამოკიდებულება მათთან შეიცვალა. მე საქართველოსში პოლიტიკოს ვერ ხედავ, რომელიც შეცდომებს არ უშვებს და ფატალურ შეცდომებს არ უშვებს სამცხეობა. მე ვქვი რომ ეს არის ერთ-ერთი ძალა რომელიც კარგი რო პარლამენტში მოხდეს მეთქე ეს კონსერვატორებიც ვარ. მე რამდენჯერ ვთქვი შენ გადაცემაში ბატონო ზაურო, თქვენ გადაცემაში ბატონო ზაურო, ა ვერ ვხედავ მე ამ ძალაში იმას რომ ესენი ქვეყანას მართავდა. არა, ბატონო, რომ სხვანაირად გამართა ეს ყველაფერი, მე მაქსიმუმ. აი, იქ 1000 ჯურის ხალხია, ისევე როგორც ეკლესია. გასაგებია, მე მაქს ეკლესიას აგენებს ვიღაცა იმასაში რომ ამიტომ დერბაზე ხმას რომ 1000 ჯურისა. კი ბატონო, ხო, თქვენ. ბატონო, მე მაქსიმუმ. მე რა მინდოდა ეს მე რა მინდოდა? ერთი სიტყვა და დავამთავრე, ერთი სიტყვა და დავამთავრე. მაშინ ბალონს ემუნოთ ხო და. არა. ბატონო, მე მაქსენდება ერთ-ერთი ლიდერის განცხადება. ესე იგი, როცა საუბარი იყო ხელისუფლების გადატრიალებისა და გადატრიალებ, მან თქვა, ესე იგიო, არჩევნების შემდეგო ხელისუფლება იქნება ქუჩაში და ჩვენ მოვიდეთ ხელს და ამიღებთ. ესეც არსებს ყველა ჟურის შემიყურებთ და მოხდება. კი, მაგრამ თუ აი ეს აი ვინც ეგ თქვა, შეიძლება პირდაპირ უთხრა. თუ ხელისუფლება დავარდება ქუჩაში.
არავინ არ ეგონოს რომ დაიკუზება და იმ ხელშულ საერთოს, იმიტომ რომ აი ჩვენ გამოვართ და იმ დაკუზულს რას უზავთ? პირდაპირ მეუბნები რა, აი პირდაპირ ვაფრთხილებ ეგეთებს, იმიტომ რომ ჩვენ არ ვაპირებ ჯიბეში ჩავიწყოთ ხელები. გასაგებია და მაგრამ მე მოუწოდებ ჩემ ბოლო რა წამებს გამოვიყენე იმანამ მე მოუწოდებ პასიურ უმრავლესობას ვინც არ მიდის არჩევნებზე მოუწოდო ყველა მივიდეს არჩევნებზე ეს არის ჩვენი ძალიან დიდი დიდგორი შეიძლება დიდგორზე კიდე უფრო მნიშვნელოვანი არჩევნები მივიდნენ არჩევნებზე და ხმა მისცენ ან ქართულ ოცნებას ან მეხუთე კოლონას არა და ნაცებს არა და ალაჯი ვისაც უნდა მისცენ ხმა კაცო ან კონსერვატორებს მისცენ ხმა ან მოსწონთ ქართულ ოცნება კონსერვატორებს მისცენ თუ მოსწონთ ქართულ ოცნება და თუ ან კიდე ორჭობენ მიჩეთ თუ არა ქართულ ოცნებას, მიეც ქართულ ოცნებას. ამ ეტაპზე მე არა მოვთხოვთ პასუხს და ნახოთ ერთი როგორ პასუხს მოვთხოვთ. დიდი მადლობა. და აღარავინ აღარ დაუსვათ რომ აი შეცდომები, ნიშნულელები, რაც არის გაკეთებული ქართულ ოცნებას აქამდე, იგივე ვაკეთებინო და ესე ვიდგეთ და უყუროთ. გეცახლებით. სხვათაშორის შეგვიდა ჩვენ ივანიშვილი გამოწვევის იმას უკანოს რომ მივიღებთ ჩვენ რომ თუ რაღაცა იქნება შეუძლია ადამიანს რომ გამოიჭოს ის დეპუტატი რომ ვინც აირჩიაო. არ შეგვისულა არც ეგ პირო. აი შევასრულებინეთ ყველა. კი ბატონო. შევასრულებინეთ. ძალიან საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა. მეც მოუწოდებ ჩვენს ამომრჩევლებს მაქსიმალურად უნდა მივიდნენ ყველა. მაქსიმალურად გააკეთონ მობილიზაცია, მივიდნენ არჩევნებზე და გააკეთონ თავიანთი არჩევანი საქართველოს სასარგებლოდ. სახში დაჯდომა დიდი მადლობა რომ ვიყურეთ დღევანდელი გადაცემის სტუმრები გახდათ. პროფესორი, ყოფილი პარლამენტარი, ანალიტიკოსი თემურ მაისურაძე, ეკონომიკის დოქტორი, ანალიტიკოსი ნაცნე დარბუაშვილი. გმადლობთ. მომავალ შეხვედრამდე.